მოკლედ, რაგეცნობთ პირველ რიგში, მიხარია რომ ხართ ვართ ლივინგსტონის თანამშრომლები, ანდრო კაცოზე და პაული გაბიჭიძე, advertising-ის კუთხით მუშაობთ. ბევრი ვიფიქრებ თავიდან, რა თემაზე გვესაუბრა და მოვიმსჯელებ თემაა ესეთი, რომ ყველა ვაღიარებთ დღესდღეობით, რომ ციფრული მარკეტინგს გაცილებით მეტი უპირატესობა აქვს ვიდრე ტრადიციულ მარკეტინგს. პირველი ორი არგუმენტი, რაც მაშინ მოვუდის ყველას, არის სეგმენტაცია და real time measurement, ანუ გაზომვადობა რეალურ დროში. და ვიფიქრეთ, რომ თქვენსაც საინტერესო იქნებოდა კონკრეტული кейსის განხილვის კუთხით, თქვენთვის გვეჩვენებინა რა რეალური უპირატესობები გააჩნია ციფრულ მარკეტინგს და ავიღეთ ელექტრონული წიგნების სახლის საბა, რომლის მაგალითებს გაჩვენებთ ჩვენ თუ რეალურად რას ვაკეთებთ. ანუ განვიხილავთ ყველა იმ ეტაპს, რასაც ზოგადად ამ კომპანიის შემთხვევაში რეკლამირებისას ვაკეთებთ და კომუნიკაციას მომხმარებელთან. პირველი, ანუ რაზეც მინდა ვისაუბრო, ზოგადად როდესაც გააქვს კომუნიკაცია და რაღაც კონკრეტულ აქტივობას ახორციელებთ, მნიშვნელოვანია წინასწარ ქონდეს გააზრებული თუ რას ემსახურება თითოეული ეს აქტივობა და ანუ ერთი მთლიანი ხედვა, გენერალური ხედვა ქონდეს. ვიყენებთ R მოდელს, რომელიც ასე ვთქვათ, აბრევიატურა სხვადასხვა ეტაპის, 5 ეტაპის. პირველი ეტაპი ეს არის acquisition-ი, როდესაც ხდება მომხმარებლის გადამისამართება საბა შემთხვევაში საიტზე. ანუ ეს არის პირველი ეტაპი, სადაც მომხმარებელი თქვენთან უკვე რაღაცა ინტერაქციაში შემოდის. მეორე ეტაპი ეს არის აქტივაცია, როდესაც ხდება უკვე მომხმარებლის გააქტიურება. საბა შემთხვევაში ეს გააქტიურება გულისხმობს საიტზე რეგისტრაციას. შემდეგი ეტაპი ეს არის retention-ი, როდესაც მომხმარებელს პირველი გამოცდილება იმდენად კარგი აქვს, მას სურვილი უჩნდება, რომ კიდევ ერთხელ დაგვიწყდეს. შემდეგ უკვე მეოთხე ეტაპია, როდესაც შემოსავალს აგენერირებს ეს მომხმარებელი და შემოსავალი შეიძლება იყოს დაყოფილი სამი სხვადასხვა ასე ვთქვათ კატეგორიად. პირველი ეს არის, რომ შემოსავალი შეიძლება დაგენერირდეს frequency-ის ხარჯზე, ანუ სიხშირის ხარჯზე, რაც უფრო ხშირად შემოდის მომხმარებელი თქვენთან საიტზე და უფრო ხშირად ყიდულობს შემოსავალი მით უფრო მეტია. მეორე ვარიანტია რომ იყოს, რომ გავზარდოთ reach-ი, ანუ გავზარდოთ ახალი მომხმარებლების რაოდენობა და აუდიტორიის გაზრდის ხარჯზე ჩვენ შევძლოთ უფრო დიდი შემოსავლის მიღება და მესამე ეტაპი ეს არის yield-ი, უბრალოდ სახეობა შემოსავლის დაგენერების, გავყიდოთ რაც შეიძლება უფრო ძვირიანი წიგნები. ან გაკეთდეს ისე, რომ ერთეული ყიდვისას, ერთეული ტრანზაქციისას რაც შეიძლება ბევრი იყიდოს და არ იყიდოს მხოლოდ ერთი ან ორი წიგნი. და შემდეგ უკვე არის მეხუთე ეტაპი, რეფერალი, როდესაც მომხმარებელი თქვენზე ესაუბრება თავის გარშემო ყოფებს, ანუ იქნება ეს მეგობრები, ოჯახის წევრები და ანუ უკვე თქვენი sales აგენტია ასე ვთქვათ. თითოეულ ამ სტრატეგიას, ამ ეტაპზე ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, სარეკლამო სააგენტოს, რომელიც ემსახურებით საბას, დაგეგმილი გვაქვს ყველა ეტაპზე სხვადასხვა მარკეტინგული აქტივობა, რასაც ვთავაზობთ. ანუ ერთი მომენტიდან მეორე მომენტზე გადასვლისას მომხმარებელი ერთვება სხვადასხვა მარკეტინგულ კამპანიაში. პირობითად რო აგიხსნათ ახლა ეს არის პანელი, ასე ვთქვათ, არხი, პანელი, რომელსაც გადის მომხმარებელი დასაწყისიდან ბოლო ეტაპამდე. ანუ ჩვენი მიზანი არის ის მომხმარებელი, რომელიც არ არის საერთოდ არც ერთ ეტაპზე, ან რომელიმე ეტაპზეა, გადავიყვანოთ ბოლო ეტაპზე, რომელიც არის აფსელერები. ანუ მარტივად რო განვიხილოთ ახლა აგიხსნით რას ნიშნავს ეს პანელი ქართულად ძაბრი შეიძლება იგივე ვთქვათ. ტრაფიკი არის, როდესაც საიტზე გენერირდება მომხმარებლების შემოდიან და რაც უფრო მეტია ვიზიტორი, მით უფრო უკეთესია ჩვენთვის და საბაზრის წასახად. შემდეგ არის უკვე რომ რეგისტრაცია განხორციელდეს რაც შეიძლება მეტი, ანუ როდესაც მომხმარებელი შემოდის საიტზე, ინტერფეისი თუნდაც და ის პროდუქტი და ის მომსახურება, რასაც თავაზობს საბა, იყოს იმდენად მიმზიდველი მისთვის, რომ გაუჩნდეს რეგისტრაციის სურვილი. შემდეგ უკვე დარეგისტრებულ მომხმარებელს ვყოფთ სამ კატეგორიად. ეს არის ზომბები, one-time-ები და აფსელერები. ზომბები ეს არიან მომხმარებლები, რომლებიც დარეგისტრირდნენ, მაგრამ არ განახორციელეს არც ერთი ტრანზაქცია. one-time ეს არის, რომელიც დარეგისტრირდა და მხოლოდ ერთხელ განახორციელა ტრანზაქცია. ოღონდ ეს არ გულისხმობს, რომ შეიძლება იყიდოს 3 ან 4 წიგნი, მაგრამ ეს ითვლება ერთ ტრანზაქციად, იმიტომ რომ ქცევა არის ერთგვარი, იმიტომ რომ თუ მეორეჯერ შემოდის და მე ყიდულობთ, ქცევა განსხვავებული. ამ შემთხვევაში ითვლება მარტო ტრანზაქციის რაოდენობა და არა წიგნების რაოდენობა. და შემდეგ არის უკვე ადამიანები, რომლებსაც აქვთ ერთზე მეტი ტრანზაქცია განხორციელებული. ეს უკვე აფსელერია. ჩვენი ასე ვთქვათ
აქტივობა მიმართულია იმისკენ, რომ თითოეული ეს ეტაპი გაიაროს მომხმარებელმა წარმატებით და უახლოვდებით სამ პარამეტრს. Activation to zombies, ანუ რამდენი რეგისტრაცია ასე ვთქვათ აქტივობა, რომელიც საიტზე დაფიქსირდა ვიზიტის სახით, გარდა იქნა იმას, რომ დარეგისტრირდა ეს მომხმარებელი. შემდეგ უკვე დარეგისტრირებული მომხმარებლიდან, რომლებიც აღმოჩნდნენ ზომბები, რამდენი გახდა one time და one time რამდენი გახდა უკვე აფსელერი. თუ ეს პარამეტრები იზრდება, ეს იმას ნიშნავს, რომ სასახად კომუნიკაცია გვაქვს მიზნობრივ აუდიტორიასთან. ეს შეიძლება შემოწმდეს დღის, კვირის ან თვის ჭრილში. ან მუდმივად უნდა კონტროლდებოდეს ეს პარამეტრი, რომ რაიმე სუსტი რგოლი ხომ არ არსებობს სადღაც. თუ პირობითად მაგალითად რომელიღაც ეტაპზე რაღაც კარგად ხდება, მაგალითად რეგისტრაციები კარგად არის, success rate საკმაოდ მაღალია, ზომბები ხდებიან, მაგრამ აღარ ხდებიან one time-ები. ანუ აქ უკვე რაღაცა პრობლემა არის. ამ შემთხვევაში უკვე კომპანია იქნება თუ advertiser-ი უნდა იფიქროს იმაზე, რა შეა სუსტი რგოლი და იფიქროს იმაზე, როგორ შეიძლება გამოასწოროს. ანუ ან რაღაც მოიფიქროს ისეთი, რომელიც განაპირობებს, რომ ამ ადამიანს მოუნდება გახდეს one time-ერი პირობითად. აი მაგალითები რო გითხრათ ამ შემთხვევაში, ზომბის შემთხვევაში ჩვენ ვჩუქნით თანხას, ბალანსზე, მაგალითად რომ იმან გამოცადოს როგორია პირველი ტრანზაქცია, როგორი მარტივია, როგორ სირკულესთან არის დაკავშირებული და კონდეს ის გამოცდილება, რასაც გულისხმობს ელექტრონული წიგნის წაკითხს. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებელი უკვე ამას მარტივად ახორციელებს და ბარიერი არ აქვს, პირობითად თავის თანხას არ იხდის ამაში, უკვე წმუნდება, რომ ყველაფერი კარგია და მისთვის საინტერესო და გამოსადეგი, უკვე თვითონაც ხდება და rate-ია აქ მნიშვნელოვანი, რამდენი ესეთი მომხმარებელი აგრძელებს უკვე აქტიურად თავისი თანხის დახარჯვას და ყიდვას. და იგივე one time-ის შემთხვევაში, ანუ აფსელერების შემთხვევაში კიდე არის ესეთ მნიშვნელოვანი, რომ მუდმივად ვაკურდებოდეთ, რომ ამ აფსელერების რაოდენობა იზრდებოდეს და არ კლებულობდეს. ანუ თუ ერთ დონეზეა გაშენებული, შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ 5,000 პირობითად ავიღოთ, 5,000 აფსელერი არსებობს და ეს 5,000 აფსელერი აგენერებს სტანდარტულად რაღაც შემოსავალს. მაგრამ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი შემოსავალი შეიძლება ფინანსური თვალსაზრისით მიმზიდველი იყოს და კარგი, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია, რომ რაოდენობრივად იზრდებოდეს. ანუ თუ ერთ დონეზეა რაოდენობრივად აფსელერებს, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე აღარ იზრდება და სუსტი რგოლი უკვე one time-თან არის დაკავშირებული. იმის რაც შეეხება ახლა სხვა ეტაპებს, თუ როგორ შეიძლება დაგენერირდეს ტრაფიკი და რა მომენტები უნდა გაითვალისწინოს advertiser-მა, კომპანიამ თუ სარეკლამო სააგენტომ, მაგაზე ვისაუბრებთ. არსებობს paid და organic და direct-ი, რომელთაც შეიძლება ტრაფიკი დაგენერირდეს საიტზე. და ამას შევეცდებით შევშალოთ დეტალებში, თუ რაიმე კითხვა გექნებათ, ინტერაქციული იყოს და ვკითხეთ ნებისმიერ რამ და შევეცდებით უფრო დეტალებში განვიხილოთ ეს ყველაფერი. ნუ სანამ დავიწყოთ გადავა საძიებო სისტემებზე, ვიტყვი რომ ეს პატარა საიტი მოსგანებს და გეტყვით რომ ყველაზე კარგი ადგილი გვამის დასამალად არის Google Search-ის მეორე page-ი. ანუ ეს იმიტომ რომ ყველა ვინც ეძებს Google-ში 90%-ზე მეტი პოულობს პირველ რიგში თავის სასურველ საიტს. ამიტომ თუ გსურთ რომ თქვენ საიტზე დავაროთ და ვიზიტორები არ შემოვიდნენ და არამედ მეორე პროექტზე Google Search-ის. თუ გსურთ რომ რაც შეიძლება მეტი პოტენციური მყიდველი ყავთ საიტზე, ამ შემთხვევაში უნდა იცოდეთ ყველაფერი გააკეთოთ იმისთვის რომ პირველ რიგში გამოჩნდეს თქვენი საიტი. ნუ პირველ რიგში გამოსაჩერად ორი საშუალება, ერთი paid, ერთი organic დავარაგოთ. paid შემთხვევაში უნდა გადავიხადოთ თანხა ყოველ ვიზიტორში, ჩვენი საიტი იქნება პირველ რიგში, მანამ სანამ გადავიდეთ ამ თანხას, როგორც კი შევწყვეტ თანხის გადახდას, მაშინ გაქრება ჩვენი საიტი შესაბამისად მომავალში ვიზიტორების ყოლის იმედი არ უნდა გქონდეს. ნუ რაც შეეხება organic-ისთვის გამოსაჩერად, რამდენიმე ფაქტორია, ზოგადად Google-ის ალგორითმი ისე მუშაობს, რომ არავინ იცის ყოველდღიურად ხდება თითქმის მისი აპდეიტი, რათა არავინ არ მიიღოს რაღაც ხელს, რომ პირველ ადგილზე იყოს, ნუ წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა პირველ ადგილზე იქნება და რაც დაგმაგდეს შეუძლებელი. ნუ ამიტომ მოკლედ გეტყვით, რა შეიძლება გავაკეთოთ საიტზე, რომ პირველ რიგში გამოჩნდეს, პირველ რიგში შევარჩიოთ keyword-ები, სწორად, მაგალითად თუ ჩვენი საიტია საათების შესახებ, ნახოთ ვინ როგორ ეძებს. საქართველოს შემთხვევაში იმაში ვამოწმოთ ქართული შრიფტითაც და ინგლისური შრიფტითაც, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ინგლისური შრიფტით უფრო მეტი ეძებს. ნუ ამის შემდეგ keyword research-ის შემდეგ ერთი მნიშვნელოვანი დეტალია ხომ აქ ძალიან
მარტივი, მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი. სხვადასხვა მომხმარებელი ერთ და იგივე რაღაცას ეძებს სხვადასხვანაირად, მაგალითად ერთმა შეიძლება ჩაწეროს სტომატოლოგი, მეორემ ჩაწეროს კბილის დაბლობა. ანუ ერთი და იგივე აბსოლუტურად ერთი და იგივე რაღაცა აინტერესებს ამ მომხმარებელს, მაგრამ განსხვავებულად ეძებენ. ამიტომ მნიშვნელოვანია ზუსტად ძალიან დრო საუბრობდა, რომ მაქსიმალურად შევიდეთ თითოეული მომხმარებლის გონებაში და რა შეიძლება დააკავშიროს ჩვენ საქმიანობასთან, რომ ამ კიბორდებზე ჩვენ ყველაზე ვიყოთ მორგებული. ნუ იქიდან მოგვიწევს მე ჩვენ ანალიზის გაკეთება და კონკრეტულ ტოპ რაღაც რაოდენობაზე პოზიციონირება და მიზანში ამოღება, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ დასაწყის ეტაპზე ყველა ეს კიბორდი იყოს სხვა დაწერილი თავიდან, რომ მე უკვე ამ კიბორდებს ერთმანეთთან შედარების შესაძლებლობა გქონდეს. ხოდა ამ კიბორდების შერჩევაში გვეხმარება Google Keyword tool-ი, რომელიც გვიწერს დაახლოებით რამდენი ადამიანი კონკრეტულ სიტყვას ეძებს თვის განმავლობაში საშუალებით და ამ ტოპ კიბორდებს ამოვარჩევთ, ამის მიხედვით შევქმნით კონტენტსაც და ოპტიმიზაციასაც გავუკეთებთ საიტს. Ну, კიდევ ვიდეო გესაუბროთ, რომ რას განსხვავება organic search-ს ან paid search-ს ან საძიებო სისტემებიდან წამოსულ ვიზიტორებს და Facebook რეკლამას შორის. ანუ, როდესაც Facebook-ზე უშვებთ რეკლამას, ვცდილობთ, რომ ან მოთხოვნა შევქმნათ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ Facebook-ზე არავინ შედის, რომ მაგალითად საათის ყიდვა თუნდა Facebook-ზე არავინ არ შედის. ანუ Facebook-ზე შევდივართ ძირითადად, იმიტომ რომ მეგობარს ვეჭითავთ ან სტატუსები დავაქვარიერებთ. ამიტომ უნდა ვეცადოთ ისეთი ეფექტური ვიზუალი შევქმნათ და ტექსტი, რომ ამ იუზერების ყურადღება მივიპყროთ, სულ დაავიწყდეთ ის მეგობრის ჩატაობა და ან საათს რომ დაინახავს, გაუჩნდეს მისი ყიდვის სურვილი. კონკრეტული ნიდის ფასი და არ უნდა ვთქვათ კლიკის ფასი. ჩვენ შემთხვევაში თუ რამის გაკეთება სურს რა თქვა უნდა. ეს არის ზუსტად ის ერთ-ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი მომენტი, რაც აუცილებელია გაითვალისწინოს ნებისმიერმა ციფრულმა მარკეტერმა. თუ როდესაც ონლაინ დაპირებას როდესაც ეხება საქმე, მithumetes მარტივი ეს ყველაფერი ყველა ეტაპზე გაზომვადი იყოს. ანუ ჩვენ real time უყურებთ ამ რეკლამას, მოაქვს თუ არა კონკრეტული შედეგი. შეგვიძლია მაგალითად აი წიგნის მაგალითი ავიღოთ. ორჰან ხამუქის თოვლი პირობითად მაქვს გაშვებული რეკლამაზე. მე პირდაპირ შემიძლია ონლაინ რეჟიმში ვამოწმო ეს გაუშვი $5 დავხარჯე და რამდენი წიგნი გაიგე და ორჰან ხამუქის ელექტრონული წიგნის შემთხვევაში ვამბობ. თუ ხედავ რომ ეს $5 არის ტყუილი ხარჯი, იმიტომ რომ არც ერთი არ გაიგე და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი რეკლამა არაეფექტურია. ერთი ბევრი პრობლემა შეიძლება იყოს. ერთი შეიძლება იყოს მაგალითად ვიზუალიზაცია ამ ყველაფრის იყოს, შეიძლება სარეკლამო მესიჯი ან ანოტაცია, რომელთაც მომხმარებელი არ ინტერესდება. შეიძლება უბრალოდ ეს წიგნი არ არის საინტერესო. ამ შემთხვევაში ყველა ამ დეტალის გათვალისწინებით ჩვენ ვიქცევით ხოლმე ესე მარტივად ვაკეთებთ AB ტესტს, რომელიც გულისხმობს ერთი და იგივე პროდუქტი აუცილებლად უნდა გაეშვა სხვადასხვა მესიჯებით და სხვადასხვა ვიზუალით. ის რომ ყველა ჩვენგანი გვინდა თუ არ გვინდა სუბიექტური გემოვნებით მოქმედებთ ნებისმიერ შემთხვევაში. ანუ მაგალითად რაღაცა წითელი ვიზუალი მე უფრო მომწონს, ამ დროს მწვანე ვიზუალი უფრო მომწონს და შესაბამისად მწვანეს აქცევს ყურადღებას. აი ეს მომენტი რომ ავიცილოთ თავიდან, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ნებისმიერი პროდუქტი, რასაც ვარეკლამებთ, გაუშვათ სხვადასხვა ფორმატით. ანუ ვიზუალიზაცია, მესიჯი და ანოტაცია. ყველა სხვადასხვა გემოვნება აქვს და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ დავახარისხოთ ეს გემოვნები მქონე ადამიანები და შევეცადოთ, რომ რაღაცა ინტერესი გამოვიცეთ მათი კითხვა და კომენტირებული რამდენი ხანია მაგალითად თვითონ გაუშვა რამდენი ხანი სატესტოდ და სამი დღე ერთი კვირა ერთი დღე 24 საათი, ანუ ჩვენთვის მაგალითად არის უკვე 24 საათი არის ინდიკატორი იმის და ეს რეკლამა ეფექტურია თუ არ არის ეფექტური. ბევრ რაღაცას უნდა მიაქციოთ ყურადღება, იქნება ეს relevance score-ი რა ჭდება თითოეული conversion, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანია conversion rate, ანუ საბოლოოდ ის ტრანზაქცია განხორციელდა თუ არ განხორციელდა. შეიძლება ძალიან იაფიდებოდეს, relevance score-ი ძალიან მაღალი იყოს, მაგრამ საბოლოოდ მიზანი რა გაქვს ყველაფერია დამოკიდებული იმაზე. ხშირად არის ხოლმე არ შევეხე ამ ეტაპს გონია რომ მეტნაკლებად ყველა გარკვეული იქნებით რახან ამ თემით დაინტერესდით. რეკლამის ტიპები არის განსხვავებული Facebook-ზე და ხშირად მაგალითად ონლაინ გაყიდვები აქვს კომპანიას და Facebook page-ზე გუსტავს post. ანუ ეს არის პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ არამიზნობრივი ხარჯვა ბიუჯეტის, იმიტომ რომ მინიმუმი ეტაპი რაც მომხმარებელმა უნდა გაიაროს იმისთვის რომ კონკრეტული ტრანზაქცია განხორციელდეს, უნდა შევიდეს საიტზე და შესაბამისად post engagement-ის შემთხვევაში ინტერაქცია რჩება page-ზე. ანუ მე რეალურად თანხა გადავიხადე თქულად იმაში რომ მომხმარებლის ინტერაქცია დარჩენილიყო ჩემს Facebook page-ზე და არადა რეალურად ჩემთვის მნიშვნელოვანია საიტზე გადავიდე თუ არა. და ნუ მე უკვე იქ არის ბევრი ეტაპი
რომელსაც უნდა აღმოაყოფილებდეს შეთავაზებისთვის. ლინკი რაც აქვს ხოლმე დარქმული ასეთ შემთხვევაში. ასეთ შემთხვევაში მარტივად თუ შეგიძლიათ შეაფასოთ Google Analytics-ით ნახავთ, რომ გადასვლები იქნება გაცილებით დაბალი. ანუ თუ მაგალითად engagement იქნება 20,000, გადასვლა ამ ლინკზე იქნება შეიძლება 100 ან 200, იმიტომ რომ არ ინტერესდება მომხმარებელი დამატებით ლინკზე გადავიდეს. თუნდაც Facebook-ის შემთხვევაში მარტივად რო გიხართ, როცა ინტერაქცია გადამისამართება Facebook-ით და სხვაგან, გაცილებით ვიეჯდება, იმიტომ რომ Facebook-ს ურჩევნიან მისი მომხმარებელი მის სივრცეში დარჩეს და შესაბამისად მეტი რეკლამა იქნება და მეტი შემოსავალი. არ მინდა რამე გამორჩეს ხარჯებთან დაკავშირებით. ხო, აი მომენტსაც ვისაუბრებ, როგორ შეიძლება გაიზომოს ესათვის რეკლამა მომგებიანია თუ არა. URL builder-ი არსებობს ესეთი Google-ის თული, რომელსაც საუბრობ ამ შემთხვევაში ვებსაიტ ლინკებზე ან ვებსაიტ conversion-ებზე. როდესაც თქვენ Facebook-დან რეკლამას უშვებთ, მისათითებელი გაქვთ ლინკი, რომელზედაც მისამართება მომხმარებელი. აი ეს ლინკი, რომელზედაც თქვენ გინდათ გადამისამართეს მომხმარებელი, Google URL builder-ის საშუალებით თქვენ შეგიძლიათ customize-ი გავუკეთოთ. ანუ რას გულისხმობთ? არა, short URL-ს არ გულისხმობთ. ეს არის, როდესაც ამ ლინკს ეწერება პარამეტრები, რა სორსზე ეშვება რეკლამა, რა არის ასე ვთქვათ მიწოდება, მედია რა არის, შუამავალი არის, მაგალითად cost per click-ია, email-ია თუ რა არის და ბოლოს უნიკალური სახელი ენიჭება კემპეინის სახით. ანუ მაგალითად ვუშვებ მხატვრულ ლიტერატურაზე რაღაც ფასდაკლებას და ფასდაკლება მხატვრულ ლიტერატურაზე მე შემიძლია დავარქვი ამ კემპეინს. და უკვე ამ კემპეინის ყველა პარამეტრის გათვალისწინებით გენერირდება ახალი URL-ი, რომელსაც თქვენ Facebook-ზე უთითებთ და მერე უკვე Google Analytics-ში თქვენ მარტივად შეგიძლიათ პირდაპირ ნახოთ ამ კემპეინით, ანუ პირდაპირ ამ ფასდაკლებით რამდენი მომხმარებელი გადმოვიდა თქვენ საიტზე და იმან რა გააკეთა. რამდენი დახარჯეთ იცით მარტივად, იმიტომ რომ რეკლამა თქვენ გავუშვით და ონლაინ რეჟიმში ვუყურებთ რა ხდება და მარტივად იცით ამ ყველაფერმა რა შედეგი გამოიგო, რამდენი ვიზიტორი შემოვიდა და რა შემოსავალი დაგენერირდა. თუმცა ისევ ნაკლებია, ხო გადასვლა რადგან ლინკი არის მისებული და რადგან ისევ ლინკი არ იქნება, ანუ ეს პირდაპირ ავტომატურად, ანუ როცა ვებსაიტ კლიკებზე უშვებთ თქვენ რეკლამას, თქვენ იჩარჯებით მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებელი აკლიკავს ლინკს და გადადის საიტზე. ანუ თუ პოსტი დაალაიქა და აშიარა ამ page-ზე გადავიდა, თქვენ ამ შემთხვევაში არ იჩარჯებით, პირიქით ექნება ეგეთი შედეგების, ანუ ასე ვთქვათ, მოყვება ამ ხარჯს ეგ დამატებითი benefit-ებს. და არ დაიჩარჯებით სხვა შემთხვევაში. ვებსაიტ conversion-ებს რაც შეეხება, როდესაც კონვერსიებზეა ფასი, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მხოლოდ impression-ებზე გავუშვათ. თქვენ 1000 impression-ზე იჩარჯებით. თუ ინტერაქცია მაღალია და მომხმარებელი კარგად აქტიურობს თქვენს რეკლამებზე, ამ შემთხვევაში გაცილებით იაფი დაგიდებათ, მაგრამ უკვე იქ დამოკიდებულია conversion rate-ი რამხელა იქნება, რომ ერთი კონვერსიის საშუალო ფასი დაგენერირდეს. ერთი მომენტი რაც ამ ანალიზს შეეხება ხარჯი რა მოხდა შემოსავალი რა მაქვს ამ ყველაფერზე მნიშვნელოვანია გვესმოდეს ვინ არის ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია და ანუ სწორად გავსაზღვროთ ვინ არის ჩვენი პოტენციური მომხმარებელი. გულისხმობ ანუ თარგეტირებას, რომელიც მნიშვნელოვანი ეტაპია. Facebook-ის შემთხვევაში გვაქვს შესაძლებლობები, რომ დემოგრაფიის, ინტერესების და სხვა ქცევის ხარჯზე ჩვენ გავსაზღვროთ ესათვის აუდიტორია არის თუ არა ჩვენთვის საინტერესო. დღევანდელი მონაცემებით დაახლოებით 600 კომბინაცია არსებობს, რომელიც სხვადასხვა სეგმენტზე შეგიძლიათ გაუშვათ რეკლამა Facebook-ზე. მარტივად უნდა დაიწყოთ ანალიზი თქვენ ვის მოიაზრებთ. მაგალითად, პირობითად ვთქვათ, რომ მცირე ბიზნესის მქონე ადამიანები არის თქვენთვის საინტერესო და როგორ შეიძლება დავათარგეტოთ. მუდმივად უნდა იკვლიოთ ხოლმე ამ 4 კატეგორიაში რაც არის, რამე ხომ არ ემატება, ვინ არიან, იმიტომ რომ თქვენ მერე შეიძლება მარტივი იდეა მოგივიდეთ, რომელზედაც დააფუძნოთ თქვენ კომუნიკაციას. აი მაგალითად, ახლა მცირე ბიზნესის მქონე ადამიანები თუ გაინტერესებთ თქვენ, მარტივად არის ესეთი აუდიტორია Facebook-ზე, Facebook page admins. მარტივად ეგრევე თქვენ თვითონაც მიხვდებით, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც მცირე ბიზნესი აქვს და ის ონლაინ არსებობს, აუცილებლად აქვს Facebook word-ი და შეიძლება არ აქვს ის ფუფუნება, რომელიმე სააგენტო ემსახურებოდეს, ამიტომ აუცილებლად თვითონ არის ამ Facebook-ის admin. ან ვიღაცა ეხმარება, მაგრამ დირექტორი მფლობელი აუცილებლად შეიძლება page-ის admin-ად. ხო, ანუ აუცილებლად შეგვით, იმიტომ რომ მუდმივად მონიტორინგი უნდა აწარმოოთ, რა ხდება და როგორ ხდება და მარტივად შეგვიძლიათ გახვიდეთ იმ აუდიტორიაზე.
ამიტომ არის რომ მუდმივად იკვლიოთ ვერავინ ვერ გეტყვის რა როგორ მუდმივად აპდეიტდება აი მაგალითად რაღაც ინტერესების მქონე ადამიანები შეიძლება საქართველოს შემთხვევაში ცოტა სირთულეა ხოლმე მით უმეტეს რომ აი ჩვენ მქონდა პრობლემა გვინდოდა მაგალითად აფხაზების დაგვეთარგეთებინა რაღაც კონკრეტული კემპეინი ან დევნილებზე რაღაც social campaign-ი აინტერესებდა ერთ კომპანიას და არა მაგრამ აი მაგალითად სხვა ქვეყნებში ამერიკის და სხვა ინდონეზია და ასე რომელიც დიდია და ყველა ის შესაძლებლობა რაც ტექნიკურად არსებობს მარტივად იყენებენ ჩვენთან ჯერჯერობით არ არის თუმცა ამის კონტროლი მუდმივად გვიგვიდა კონდეს რომ რა დაემატა რა ხდება ახალი რომ მე უკვე რამე იდეა დაშენდეს კონკრეტულ აქტივობაზე ამ თარგეტირებაზე ვახსენე იმიტომ რომ არ გავამახვილებ ხარ რაღაც უმნიშვნელო დეტალებზე მინდა უბრალოდ აი მეტნაკლებად უკვე სუხე ნაწილებზე გავამახვილებ თქვენი ყურადღება პირველი ესეთი არის custom audience-ები, როდესაც თქვენ შეგიძლიათ შექმნათ თქვენი აუდიტორიები ads manager-ში Facebook-ზე. რას ნიშნავს ეს? ანუ რამდენიმენაირად შეგიძლიათ გააკეთოთ ამასაც ვისაუბრეთ, არის custom audience-ები, lookalike audience-ები და saved audience. Saved audience არის მარტივად რომ გითხრათ, ერთჯერად და თქვენ როდესაც მიზნობრივ აუდიტორიას დაათარგეთებთ Facebook-ზე, ის შეიძლება დაასეივოთ და ყოველ ჯერზე აღარ მოგიწევთ ახლიდან შეყვანა იმ ყველა პარამეტრს. რაც შეეხება შემდეგ პირველ ორს, custom audience-ი არის მარტივად რომ გითხრათ, რომ ადამიანები, რომლებმაც რაღაც ინტერესი უკვე გამოხატეს თქვენი საქმიანობის მიმართ და თქვენ სხვადასხვა პარამეტრით დაახარისხოთ ეს ადამიანები, ცუდი ნათქვამია ცოტა, მაგრამ საჭიროა. ეს შეიძლება იყოს თქვენ საიტზე ვიზიტორები ყველა, კონკრეტულად ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ეს ადამიანები დაიმახსოვროთ. საბოლოო ჯამში ეხლა ომი ციფრის სივრცეში და ჩვენ ვცხოვრობდეთ გაცილებით კონკურენციის ქვეყანაში და გაცილებით სხვანაირი საბოლოო ჯამში მაინც უნდა შემთხვევაში გვაქვს ის რომ საქართველოში ძირითადად ეხლა ვითარდება და ვინ არის გამარჯვებული საბოლოოდ არის ის ვინც მომხმარებელს მის ინტერესებზე მორგებულ შეთავაზებას თავაზობს. და იმ ფორმით, რა ფორმითაც მას ეს აინტერესებს და მიიზიდავს. ანუ თქვენ წინასწარ უნდა იცოდეთ, ვის რა აინტერესებს, როდის აინტერესებს და რა ფორმით აინტერესებს. თქვენ როცა ეს გეცოდინებათ, მარტივად შეძლებთ უკვე იმის გული მოიგოთ და თქვენ სასურველი შედეგი მიიღოთ. ეხლა მე მინდა რომ გაჩვენოთ ერთ кейსი, უფრო დეტალურად ან რომ მოგიყვებათ. მნიშვნელოვანი დეტალების ცოდნა არის საინტერესო, აი სარეკლამო სააგენტო შემთხვევაში და თქვენ შემთხვევაში რაღაც პატარა ტექნიკის ცოდნა მარტივად შეიძლება დაგეხმაროთ, რომ რაღაცა შეიძლება თქვენთვის დიდი ვიღაცისთვის პატარა, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი იდეა დაეფუძნოს ერთ პატარა ტექნიკის ცოდნას. ანუ ამ ტექნიკის ცოდნამ შეიძლება განაპირობოს, რომ რაღაცა შესაძლებელია და ამ შესაძლებლობამ თქვენ გაგიხსნათ მოქმედების არეალი და ამის кейსი მინდა ეხლა გაჩვენოთ. кейსი ვნახოთ და მერე უკვე We received a very unusual brief. We were challenged to reconcile a 15-year-old marriage that was broken up somewhere between Tokyo and Tbilisi. Being rejected multiple times, creativity was the only hope for the husband to reconnect with his wife. We believe that big decisions like this are influenced by small things around us. So we decided to use the core aspects of a couple's relationship to design the digital campaign targeting a single person. As Japanese kokeshi dolls symbolize the beginning of the relationship, we created 15 illustrations accompanied by 15 unique reasons explaining the man's love for his wife. These small items of communication popped up on Facebook just as random ads making the whole internet work just to bring our Juliet back to her Romeo. After a couple of weeks, she was able to connect the dots and identify hidden messages behind random ads and the fact that she was the one kokeshi dolls were speaking to. In order to hack love, we went for one precious user engagement instead of reaching millions. Following our campaign, the couple got back together and eventually remarried. Providing the creative use of media appliance can reshape reality and have an influence on lifelong decisions. ანუ როგორც ვიდეო кейსი და
იგი საკმაოდ უცნაური ბრიფი შემოვიდა ჩვენთან 15 წლის განმავლობაში ერთად იყო ეს ქართველი წვილი და ნუ რაღაც მიზეზის გამო დაშორდნენ კაცი იმყოფებოდა იაპონიაში, თბილისში იყო. და ნუ ამ კაცს სურდა რაღაც სიურპრიზი მოეწყო მისთვის და ბოდიში ასე მოეყარა. ამიტომ მოგმართა ჩვენ რა თქმა უნდა ეს გამოწვევა მივიღეთ და ნუ ვფიქრობთ რა შეიძლება გავაკეთებინან. პირველ რიგში რაც ვიცოდით რომ კოკეშები ან კოკეშა არის იაპონური თოჯინა, ტრადიციული თოჯინა და ანუ უყვარდა ეს კოკეშები დიდი ხნის განმავლობაში აგროვებდა. ნუ მივხვდით რომ ვიზუალები რაც დაგვაწყო Facebook-ის რეკლამისთვის იქნებოდა კოკეშები ბრენდირებული რა თქმა უნდა. ნუ ამ კაცს მოვაწერინეთ 15 მიზეზი თუ რატომაც უყვარდა ეს ქალი, ანუ რატომ სულ შეერგებოდა. და ანუ ერთადერთი ამ ქალის მეგობარს ვიცნობდით, რომელიც შეგვიძლია რაღაცაში გამოგვიყენებენ დაგხმარებოდა. ნუ დადგა დრო გაგვეშვა უკვე ეს რეკლამები, Facebook page-ი გავამზადეთ, ვიზუალებიც გავამზადეთ, თუმცა ანუ რეკლამა უნდა გაგვეშვა კონკრეტულად ის ქალი, ანუ ეს ქალი უნდა დაგვეთარგეტებინა, ანუ ზოგადად რო გაგვეშვა თბილისში ყველა კაცში იქნებოდა 100,000 შეიძლება კომენტის, ანუ ეფექტის ისეთი არ იქნებოდა 100 კომენტარი დაგვექნებოდა, ნუ ეს ქალიც ვერ მოგდებოდა, რომ რეალურად მასზე იყო. ნუ ამიტომ გადავწყვიტეთ ასეთი რამ გამოვიყენებინა Facebook-ის ერთ-ერთი თული, ანუ Excel-ის მეშვეობით დაგვიფიქსირებინა როგორმე დაგვეჭირა და ამ შემდეგ უკვე მარტივად შევძლებთ მხოლოდ ამ ადამიანზე გაგვეშვა ეს რეკლამა. ამისთვის აუდიენსი რაც საუბრა ნუ ამისთვის შევქმნით სპეციალური ვებსაიტი, სადაც ავდივართ ონლაინ მაღაზია განსაცვლის, ანუ ამ ქალის მეგობარს მივაწერინეთ თითქოს ასუდა რაც რჩევა ეკითხა რომელიმე კაბის შესახებ. ანუ როგორც კი ამ საიტზე შევიდა Facebook Pixel-ის მეშვეობით დავაფიქსირეთ 180 წლის განმავლობაში უკვე ანუ ასე ვთქვათ დაჭერილი ყავდა, რასაც მინდა გავაკეთოთ. ანუ რამდენიმე საათში უკვე გავუშვით ეს პირველი ვიზუალი, პირველი მიზეზი თუ რატომ უყვარდა და დავედით შედეგს. რამდენიმე საათი გავიდა, page-ი ვიღაც ანუ რომელიც ქალმა დაგლაიქა ვიზუალის, ანუ ეს ის ქალი იყო, ვინც გვინდა რა თქმა უნდა. ნუ თუმცა ვერ მივხვდა რა თქმა უნდა პირველი ვიზუალით, რომ ეს მის ანუ ეს კოკეში სწორედ ეს ქალი იყო. ნუ მეორე მესამე ვიზუალი გავუშვით და რამდენიმე წლის შემდეგ ვიღავს ეს კაცი და გვეუბნება რომ ის უყურეს უკვე ბილეთი აქვს ნაკითი. ანუ ჩვენ არც ვერ ვიცით რომ ესე ვარ მოხდება, 15 ვიზუალის სწორედ ვაგიტო გავაკეთე, თუმცა სულ რამდენიმე ვიზუალის გაშვება დავჭირდა. ნუ ხარჯი ანუ რაც იყო $10 დაახლოებით რეკლამის გაშვების და წარმოიდგინეთ რომ გაგვეშვა ან ტარგეტინგი არ არის შესწორა და ძალიან თბილისში ქალებზე გაგვეშვა, რამდენი $100 დახარჯვა მოგვიწევდა. ანუ სწორედ ასე ბიზნესშიც თუ სწორად შევარჩევთ ტარგეტინგს, ანუ ჩვენ მომხმარებელს ვიპოვით და ამაზე მოვარგებთ, ან მათ დავათარგეტებთ, გაცილებით კარგი შედეგი იქნება, როგორც ეფექტური, ასევე ხარჯიც გვექნება მცირე. მცირე ხარჯს შეიძლება იმის მცირე იქნება, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ხოლმე რომ აუდიენსის როცა ნიშნავს ძალიან ცოტა არის რეალურად გაჩვენებს ბავშვად 10,000 ადამიანი არის ზუსტად ესეთი და მაგდროს უფრო უჭირს Facebook-ს ანუ მაგას ვიტყვით ახლა რაღაც თქვის ერთ შემთხვევაში ჩვენ თავარი საზომი არ არის რომ გავუზომოთ ერთი კონკრეტული ლაიქი, კლიკი ან რა გვჭდება თუნდაც კომენტარი. ანუ ჩვენ თავარი მიზანია სიტყვაზე ნუ ამ შემთხვევაში იყო შედეგი რომ ამ კაცს მიუხვდარიყო ეს კოკეში იყო თვითონ და იმ კაცმა მოუწყო სიურპრიზი, მაგრამ ბიზნეს შემთხვევაში ჩვენ ან კინოსაათის მაგალითი ავიღოთ მაგალითად ჩვენთვის თავარია ამ საათს რამდენი $, ან რა დაგვიჭდება ამ საათის გაკეთება. ანუ ის რომ კლიკი დაგვიჭდეს 1 ცენტი, არა აი ჩვენი მიზანი შეიძლება დაგვიჭდეს 10 ცენტი, მაგრამ გაცილებით conversion rate-ი ქონდეს გაცილებით მაღალი, ვიდრე სხვა შემთხვევაში. ამიტომ თუნდაც 10,000 რო გავუშვით იმ 10,000-დან შეიძლება 10 შემოვიყვანოთ ჩვენ და 10-დან 9 მიყიდოს და თუ სიტუაცია გავუშვით თბილისზე 100-დან 1-მა იყიდოს და ანუ რეალურად კლიკი კი დაგვიჭდა $1, მაგრამ ის გაკიდო დაგვიჭდეს $100. მათ დავსახოთ თავიდან რა უსურს გაკიდვა თუ ანუ რეალურად თუ იცით თქვენ ვინ არის თქვენი ბიზნესური აუდიტორია, სასახად პირდაპირ იმასთან კომუნიკაცია უფრო კარგია, ვიდრე თქვენ ბლოგზე გახვიდეთ. მაგას ვამბობთ ზუსტად რომ ყველა გვერდება აი ინგეიჯმენტი რა გიჭდება, 1 ცენტი მისდება და რა მაგარი ვარ. მაგრამ საბოლოო ჯამში ის ვინ არის და მისი ინგეიჯმენტი გიჭდება შენ 1 ცენტი საბოლოოდ ეგაა ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ თუ არამიზნობრივია პირობითად ადამიანი რომ 18 წლის არის და არასდროს არ იყიდის
მაგალითად რას არ ვიცი ბინას ბუდაურში ჯერ არ იყიდეს და აჩვენებ რეკლამას 18 წლის ადამიანს რომ აი იყიდე ბინა ბუდაურში ძალიან მაგარი ფასია ის დაალაიქებს დააკომენტარებს შეიძლება დააშეროს მაგრამ გაცილებით ნაკლები ალბათობა რომ გქონდეს ფინანსური შესაძლებლობა ეს პროდუქტი იყიდოს შესაბამისად იაფტი დაგიდათ ინგეიჯმენტი მაგრამ საბოლოოდ თულად გადაყარეთ ის ფული იმიტომ რომ ეს ცივი რაღაც ასე ვთქვათ სეგმენტი ვერ აღწევდება სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი რომ აი საბა როგორ იყენებს ამ ყველაფერს მაგიტო გვინდოდა кейსის თვალსაზრისით საინტერესო მომენტი იყო რომ 2012 წელს დაარსდა საბა და მის მერე აქტიურად მოღვაწეობს და მუდმივად იზრდება რაღაც პერიოდზე დავიწყეს ჩვენ ფიქრი რეალურად ვინ არის ჩვენი მიზნობრივი სეგმენტი და გავაკეთეთ მომხმარებლების ვთქვათ ანალიზი, რეგრესიის ანალიზი გავაკეთეთ და აღმოჩნდა რომ 26-დან 53 წლამდე ადამიანები იყვნენ რეალური მყიდველები საბასთვის და არ იყვნენ სხვა ადამიანები საინტერესო ანუ არსებობდა გადახრა ამ სეგმენტიდან იყო 18 წლის იყო 55 წლის მაგრამ მასობრივად რო ავიღოთ იყო ეს კონკრეტული სეგმენტი რომელიც იყო მყიდველი შესაბამისად ნებისმიერი რეკლამა რომელიც უკვე ეშვებოდა ამ რეგრესიის ანალიზის შემდეგ იყო ზუსტად ეს სეგმენტი კონკრეტული ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია ამახელი შეუწყებას რომ ბიუჯეტი სარეკლამო იხარჯებოდა უფრო ეფექტურად და გაცილებით უკეთესი შედეგი გენერირდებოდა. მუდმივად უყურებდით იმ რეიშიოს, რასაც ვამბობდი და თითოეულ ეტაპზე ვაკვირდებოდით სად რა ხდება, ვაკვირდებით და თუ სადმე რაღაც სუსტირგოლია, მაშინ ვფიქრობთ იმის გამოსწორებაზე და აუცილებლად სტიმულაციას ვუკეთებთ იმას, რომ ერთი ეტაპიდან მომხმარებელი მეორე ეტაპზე გადავიყვანოთ. აი მაგალითად რეგისტრაციის შემთხვევაში ძალიან მარტივია თითოეულ ადამიანს მივეცით შესაძლებლობა, რომ საუკეთესო მეგობრებისთვის 3 წიგნი ეჭვქებინა. ანუ უბრალოდ იმეილებს მივთითებდა ამ მეგობრების და მიდიოდა მათ შეტყობინება, რომ შენ შეგვიძლია დარეგისტრირდეს საბაზე და მიიღო საჩუქრად რაღაც კონკრეტული წიგნები. და შესაბამისად იმ ადამიანს ჰქონდა мотивация რომ დარეგისტრებულიყო და აქტიურდებოდა ესე. უკვე დარეგისტრირებული ადამიანი მარტივი ერთი ეტაპიდან მეორეზე გადაიყვანა და ესე ნაბიჯ უკვე ის საბოლოო მიზანი მიიღწევა რაც გვაქვს. საბა შემთხვევაში ის არის, სხვა კონკრეტულ შემთხვევაში სხვა იქნება. კიდევ ერთი კითხვა. ხომარ ციგნები ცოტა ისეთ სფეროა, არიან ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ხილობენ და ვაკურობენ და მერეკუთხოვენ არიან ადამიანები, რომელიც ეცკილობენ კითხულობენ ეს თუ გასაზრდელი არის. ანუ საბოლოოდ თავი თქვენი მიზანი გააკეთოს და ის არის თუ გაკიდონ, ანუ გაკიდვაზე არის პირდაპირ მიღმული ეს ან ხონდა იცოდე მე ადამიანებიდან ჩემია ანუ მე კითხულობდა ვიდა რა ანუ ვინ ბევრს იგებს და ვინ არის არა მათ უკვე სხვა ეტაპია მათ უკვე კონტენტის დაგეგმვის პარამეტრი შემოდის რაც გულისხმობს იმას რომ რა კონტენტი მოწონს საბას მომხმარებელს და ამის შემდეგ შეიძლება საბა მიზრუნოს როგორი ჟანრის ან კატეგორიის წიგნები გამოცეს მაგრამ საბას ასე ვთქვათ დანიშნულება არ არის საბა არის ონლაინ პლატფორმა რომელიც უბრალოდ ხელს უწყობს ერთია რედაქტორ უკაცრავად მწერალი, გამომცემლობა ფიზიკური პირი, რომელსაც რაღაცა უნდა დაწეროს ნაშრომი აქვს და მეორე ადამიანი, რომელიც ამას ყიდულობენ. აი ამ სხვადასხვა მხარეს ერთმანეთთან აკავშირებს უბრალოდ. საბა არ არის ცენზორი და საბა არ არის ის, ვინც განსაზღვრავს რა წიგნი უნდა გამოიცეს და რა უნდა იყიდებოდეს. საბოლოო ჯამში ეს არის მიწოდების საშუალება, რაც შეიძლება ხელმისაწვდომი და ის კონტენტზე, რასაც ამბობთ, ვინ რას კითხულობს, ეს იქნებოდა მაშინ მნიშვნელოვანი საბასთვის, რომ გეგმავდეს რა წიგნზე იმუშაოს. პირობითად რა წიგნზე აიღოს კოპირაითი, რომელი ავტორია პოპულარული და ასე შემდეგ. ეს უკვე არის გამომცემლობის პრეროგატივა, დაიწყონ ანალიზი იმის, რომელი წიგნი იყიდება საბაზე და რა კატეგორიის და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში KPI-ები არის საბა შემთხვევაში მარტივი. ანუ იუზერების რაოდენობა, ბაიერების რაოდენობა, გაკითხული წიგნების რაოდენობა და მუდმივად აქტიური მომხმარებლების რაოდენობა. ეს არის რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ საბა არის თუ არა წარმატებული და როგორ ფუნქციონირებს. ხო, მე მგონი გავიცი პასუხი. აი მარტივი მაგალითია, მაგალითად კიდე ერთი რაღაცა მეილებთან დაკავშირებით. იდეაში არ ქონდა ჩაფიქრებული მეილებსაც გამომახვილებინათ ყურადღება, მაგრამ newsletter campaign საქართველოში ძალიან ცოტა იყენებს, სულ რამდენიმე ბანკი ვიცი, ან ვიცი ონლაინ სისტემის კომპანიები. და ეს საბა შემთხვევაში მაგალითად აქტიურად ერთ-ერთი საკომუნიკაციო არხია, რაც რა? და მარკეტინგი
ხო, მარკეტინგის მისვეთი არ მოხდეს ეს რაღაცები. და ვაკვირდებით ამ კომუნიკაციას რამდენიმე ჭრილში და თითოეულ პარამეტრი გვეუბნება კონკრეტულ რაღაცას. მაგალითად, ვაგზავნით პირობითად 100,000 მომხმარებელთან. შემდეგ ნახულობთ რამდენს მიუვიდა. ამის შეფასება გვაძლევს გაანალიზება გვაძლევს იმის საშუალებას გავსაზღვროთ რამდენი მეილი გვაქვს ვალიდური. ან ხომ არ არის ვიღაცამ გააუქმა მეილი ან რაღაც მოხდა. შემდეგ უკვე აქედან ვაფიქსირებთ რამდენმა გახსნა. თუ გახსნის რეიტი მაღალია, ეს იმას ნიშნავს, რომ საბჯექტი იყო კარგი, რომ მომხმარებელი დაინტერესდა. თუ დაბალია, ეს ნიშნავს, რომ საბჯექტი იყო ცუდი და არ დაინტერესდა მომხმარებელი, ან წინა გამოცდილება ჰქონდა ისეთი, რომ აღარ მოუნდა თქვენი მეილის გახსნა. შემდეგ უკვე როცა ხსნის და კონტენტი ფიქსირდება, ანუ კონკრეტულ რაღაცას ვეუბნებით ამ თავაზობ, თუ ამ კონტენტზე კლიკი არ არის, ხო, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ცუდი რაღაცა შევთავაზებთ, მაგრამ თუ კლიკები იყო და გადავიდა საიტზე და არ განახორციელა ტრანზაქცია, მაშინ პროდუქტში ან სერვისშია პრობლემა. თუ განხორციელდა, უკვე ვიცით, რომ კონკრეტული newsletter campaign-ით რა შემოსავალი დაგენერირდა. ანუ აქაც ამ შემთხვევაში თითოეული რგოლი ვიცით, რეალურ დროში შეგვიძლია გავზომოთ ყველა ეტაპი და თუ სადმე სუსტი რგოლი გვაქვს, ეს ყველაფერი გამოვასწოროთ. ანუ აი ზუსტად ეს შესაძლებლობები და ეს ასე ვთქვათ სიმარტივე იძლევა იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ აი ციფრული მარკეტინგი ნამდვილად რაღაც კუთხით ჯობს ტრადიციულ მარკეტინგს. პირდაპირ შეგვიძლია განსაზღვროთ რა გვიჩდება, რა გვიგებს და რომელი აქტივობა არის მომგებიანი. ეს თუნდაც იმაში დაგვეხმარება შემდეგში რა newsletter campaign-ი დავგეგმო, ან რა კატეგორიის წიგნი იქნება თუ საათი გავუშვა რეკლამაზე. ანუ თუ დავაფიქსირებთ, რომ ქცევა გამომიყვანე, რომ მომხმარებელს აინტერესებს მაგალითად შავი საათები, რომელიც მწვანე ფონზეა წარმოდგენილი, მე მარტივად ვიცი, რომ შემდეგი მიზღვარები როგორ უნდა გავაკეთო. ანუ ამის მონიტორინგის და დაკვირვება და გაანალიზება მუდმივად საჭიროა. უბრალოდ პოსტი გავუშვი, დავბუსტე, რეკლამა არ არის. ანუ რეალურად ეხლა დავკვირდე ძალიან ბევრი აკეთებს რეკლამას, მაგრამ ამ დონეზე გაანალიზება ყველაზე მთავარი იქ რა ხდება. ანუ თუნდაც ads manager-ში breakdown-ი ასაკის, case-ის, placement-ის და device-ების მიხედვით. თუ სასახელოდ ხედავთ, თქვენ გაქვთ რაღაცა რეკლამა და ისეთი პროდუქტი, რომელიც მაგალითად მარჯვენა მხარეს გამოჩენისა საერთოდ კარგავს თავის ეფექტს და არ იღებს რომ აქ იყოს წარმოდგენილი, მაშინ თქვენ right placement-ი არ უნდა აირჩიოთ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, ანუ ტყუილი ხარჯია, მომხმარებელი ვერ ხედავს, ვერ არქავს იმ პროდუქტს, პირობითად რაღაცა მინიმალისტური ხელნაკეთი რაღაც ნივთია, რომელიც არ ჩანს პატარა ვიზუალზე. ამ შემთხვევაში უკვე საჭიროა რომ წინასწარ იცოდეთ სად როგორ რეაგირებს მომხმარებელი და ანალიზი მუდმივად გჭირდება. შემდეგი ვთქვათ სექსზე ანუ ისაუბრა პირდაპირ მარტივია ვინც ვეძებს იქ უნდა დავხდეთ და თუ არ ხდებით უკვე ჩვენი პრობლემაა. ან მაგაზე უკვე საუბარით აღარ მიდის, მაგრამ ვისაუბროთ დისპლეიებზე, როდესაც უკვე ჩვენ გვინდა კონკრეტული აუდიტორია მოვიძიოთ. Google AdSense ალბათ იცით, ეს არის პლატფორმა, რომელიც Google-ის შემადგენლობაში და ასე ვთქვათ, პარტნიორის საიტების გაერთიანება, მარტივადობა, სადაც ანუ ეს კონკრეტული ვებსაიტები, მფლობელები აცხადებენ გზაობას, რომ Google-ის რეკლამები გამოჩნდეს კონკრეტულ პოზიციებზე მათ ვებგვერდზე. ამ ვებგვერდის მფლობელის დაინტერესება არის ის, რომ როდესაც მის web page-ზე თავსდება ბანერი, სარეკლამო ბანერი ან ტექსტი და ვინმე აკლიკავს ამ content-ს, ის იღებს შემოსავალს. Google ცალსახად იმისთვის, რომ ეს განათავსოს, მასში იღებს და კომპანია, რომელიც ანთავსებს ამ რეკლამას, პოტენციური კლიენტი შოვა ან რეალური, უკვე იქიდან იღებს სარგებლობას. შესაბამისად, ეს ვთქვათ, კომბინაცია სამი მხარის ინტერესების. ამ შემთხვევაში თარგეტირებისას რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ დისპლეი ედები გავუშვათ. საქართველოში ცოტა რთული სიტუაცია გვაქვს, იმიტომ რომ ქართული მიკოდი არ არის ხარდაჭერილი და ქართული ტექსტების გაშვება პრობლემურია, მაგრამ ზოგიერთი კომპანია მიმართავს იმას, რომ მხოლოდ ვიზუალია ბრენდირებული და მარტივად რომ მიხვდე რომელი კომპანია გესაუბრება, ან იყენებს ლათინურ შრიფტს, ან ინგლისურს, ან რუსულ სიტყვას. რამდენიმე კომპანია უკვე არსებობს. ან არის ერთი ალტერნატივა სისტემა ამოწმებს ამ ყველაფერს და სისტემაც უშვებს შეცდომებს. თქვენ თუ ბევრჯერ დააედიტებთ ქართულ ტექსტებს და ნებისყოფა არ გიღალატებთ, შეიძლება რაღაც პერიოდში გაიშვას და ქართული
ბანერების გაშვება შეძლო. მაგრამ ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? თუ ვიცი მე ჩემი მიზნობრი აუდიტორია ვინ არის, Google იმაძლევს ესეთ საშუალებას, რომ პირდაპირ იმ საიტებზე გაუშვა რეკლამა, რომელსაც ჩემი პოტენციური მომხმარებელი სტუმრობს. მაგალითად, თუ ვიცი, აი მაგალითად YouTube-ზე ან ბიბლიოთეკა წერტილი-ზე შედის საქართველოდან ვინმე, ანუ ავტომატურად ნიშნავს, რომ მას აინტერესებს წიგნები, ხო? YouTube შემთხვევაში არა, Google-ზე მიჩედის მაგალითად და ბიბლიოთეკა რუსზე. პირდაპირ ვიცი, წიგნები აინტერესებს, წიგნებს ეძებს. შესაბამისად, ჩემი რეკლამა იმ საიტზე რო დავდეს 20-ზე შევა. არის ჩემთვის ძალიან კარგი, იმიტომ რომ პირდაპირ შემიძლია მოვიკაცო იმ საიტიდან ეს მომხმარებელი. ანუ ეს არის სივრცე, როცა მომხმარებელი ინტერნეტ სივრცეში ბრაუზინგს აკეთებს, თქვენი რეკლამა ხდება იქ, სადაც არ გეძებდათ თქვენ, მაგრამ ინტერესები თქვენი და მისი ემთხვევა ერთმანეთს. არის მეორე ვარიანტი ინტერესების და რემარკეტინგის კუთხით, პირდაპირ ანუ მივუწოდოთ რაღაც კონკრეტული ინტერესი და მასზე გავუშვათ რეკლამა და ერთი ვარიანტია პლეისმენტი პირდაპირ საიტზე ინტერესების გარეშე ან კომბინაცია გავაკეთოთ ამის, ანუ პლეისმენტის და პლუს კომბინაცია მაგალითად ინტერესები, მაგრამ თუ ამ კონკრეტულ საიტზე შედის, აღნიშნავს სავარაუდოა, რომ მარტივად ამ წიგნები რა ინტერესებს არ შევა იქ. Google-ზე მგონია არ შედის ისეთი წიგნები არ აინტერესებს. ეს დავამატებ, მე ან თუ ვაპირებ რომ გავუშვათ დისპლეიები ან უკვე გაშვებული გავთ, აუცილებლად მივუწდეთ პლეისმენტები კონკრეტული საიტები, რადგან ან საქართველოში რადგან ქართულ საიტებს არ იღებს AdSense-ი, ასე ვთქვათ, ქართველი პაბლიშერები, ვისაც საიტები აქვს, ცდილობენ თავის საიტზე გამოიყენონ iframe-ები, ან თუ შეგხვედრიათ, რომ საიტზე შესულხარ და მოვიდა რეკლამა, გეუბნება რომ დააჭირე, რომ კონტენტი გაჩვენო. ანუ სხვა გზა არ აქვს ამ პაბლიშერებს, იყენებენ ასეთ iframe-ებს და ანუ თქვენი თანხა დაიხარჯება იმაში, რომ ასეთ რეკლამაში გამოჩნდება, რომ ძალით დააჭერე მომხმარებელი. ამიტომ თუ გაქვთ უკვე გაშვებული, ნახეთ რომელი საიტებიდან გადმოდის, ანუ იქაც ნახავთ ან ისეთი ბლოგები იქნება, რომელზეც რეალურად არავის შედის, მაგრამ იქიდან მოგდის თქვენ ლინკები სწორედ ამ iframe-ის გამო. ამიტომ ნუ ყველაზე მეტი იუზერი საქართველოსთან სადაც შედის ეს არის YouTube-ი. ერთ-ერთ ამას გირჩევთ და ნუ დააშენეთ თქვენი საიტის ნიშიდან გამომდინარე არჩევთ უცხოურ ან პოპულარულ საიტებს. ტრაფიკ ანალიზისთვის რომ პლატფორმას იყენებთ. Analytics. ყველაზე აი აქ არის ლინკები, რომელსაც სიმილარებს იყენებთ და ამ შემთხვევაში ეს არის უბრალოდ რაღაც თეორიული და პრაქტიკული რჩევების მისაღებად ეს საიტები, რომელსაც გირჩევთ რომ გადახედოთ და ბევრ საინტერესო ინფორმაციას, მაგრამ Analytics-ის თუსაც შეიძლება ვიყენებთ Analytics, მაგრამ თუ მინდა ზოგადად ისეთი, ანუ ლექტენთვის, მაგრამ ისეთ საიტი რომელზეც მაგრამ მინდა კონსუმერად აი უბრალოდ მინდა კონსუმერად კომია ტრეინინგების ტრეინინგების არჩევისთვისაც გლობალური ვარიანტია, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ Alexa.com შემთხვევაში ბევრი ქართულ საიტს არ აქვს ჩასული და არ არის ასე ვთქვათ ლისტში. ანუ ინფორმაცია რაღაც მოაქვს მაინც, რომ სრულად მაინც არა. სიმბაიადის სპეციფიკური. ანუ შენ კარგი მოსწრება გაქვს? ზოგადად საერთოდ არ არის ეს. ხო, ანუ Alexa ძალიან გლობალურია და international არის თან, ანუ კარგია. Facebook ბიზნესი და პირველი ამია განიხმარებათ იმის რომ Facebook advertising-ი როგორც წარმართოთ კარგად პრაქტიკული და თეორიული რჩევები, სეკვესტური და best practice განიხმარებათ იმაში რომ Google-თან დაკავშირებული ნებისმიერ თემაზე იყოს პასუხი და რა შემთხვევაში რა არის საჭირო, როგორ უმჯობესია. Leavingstone არის პლატფორმა, სადაც სასერტიფიკატო კურსებია, შეგვიძლია სერტიფიკატი აიღოთ, სულაც არ აიღოთ, უბრალოდ ნებისმიერ თემაზე რაც გაინტერესებს, ნახოთ და ისწავლოთ და Alexa.com ეს international analytics ფული, რომელიც გადაძლევს საშუალებას საიტებზე, რომელზეც თვითონ არ გაქვს, შეაფასოთ იმის ტრაფიკი, როგორია სოფლიო ბაზარზე, ანუ რეგიონის მასშტაბით მისი რეიტინგი და ანუ რომ წარმოიდგინოთ ტოპ-G-ის international ვარიანტია და საერთაშორისო ვარიანტია. უბრალოდ პრობლემა არის ხომ ეს რიგ შემთხვევაში ქართულ საიტებს ყველას არ აქვს ჩასული და კლიენტის სურათის დანახვა რთულია. ეს ხო რაც გვინდა გვესაუბრა, თუ რამე კითხვები გაქვს შეგიძლიათ გამიხილოთ და დამატებით ინფორმაციებს აინტერესებთ? ინტერესები რამდენად შესაბამისია ქართულ სეგმენტზე ჩვენს, იმიტომ რომ ინტერესებით ანუ ინტერესების
სეგმენტირება წესით უნდა იყოს, მაგრამ საქართველოში რა პრობლემა არის? ანუ ერთია რომ ლაიქების სამირო იყო, ანუ გაკიდვები ლაიქების და ისეთი ადამიანი ალაიქებს და ისეთ რაღაცას, რომელსაც კავშირი საერთოდ არ ქონდა და პლუს ამას ბევრი ისე ალაიქებს უბრალოდ რომ არ საინტერესებს და ამ შემთხვევაში თქვენ შეიძლება მაგიტო გაქვთ აცდენა რომ რეალურად ვითომ მაინტერესებს, მაგრამ რეალურად არ აინტერესებს. უბრალოდ ამ ლაიქებს თუმცა ნახევარზე 50%-ზე მეტი მაინც დაემთხვევა საერთო სურათში ვაუბრობთ ეს ყველაფერი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში მაინც ინტერესების გირჩევნია გაუშვებინდე, პროექტზე გაუშვებინდე, რომ ის საერთოდ კავშირში არ ინტერესებს შეფხობ, მაგრამ ხანდახან შედეგს მიდის, რომ ნუ ორივე შემთხვევა დადას თუ ისეც 100%-იან რო ემთხვეოდეს ინტერესებსაც შეიძლება სხვა შემთხვევაში ჯობდეს რომ უბრალოდ გავშვა. ორივე შემთხვევა დადას და სწორედ ესაა დიჯიტალის უპირატესობა, რომ რაიმე რეჟიმში აღმოწმოთ ყველაფერს. ან უნდა დადესტო ყველაფერი რაც ანუ ერთი გამო მარტივად შეგვიძლია სხვა აუდიტორიაზე გავუშვა და მე ნახო რომელი აუდიტორია უკეთესად მუშაობს. ეგაა ყველაზე კარგი ალბათ რაც აქვს. აი მაგალითად ტელევიზიის და რადიოს შემთხვევაში თუ ჩვენ რეკლამას უშვებდით და მე ერთი თვე ან ორი თვე ველოდებოდით რა შეგვეს გამოიღებდა და ესეც იყო უბრალოდ შეფასების დონეზე რომ აი თუ გაიზარდა გადადება რეკლამა მიმუშავა ამ შემთხვევაში პირდაპირ შეგვიძლია დიჯიტალის შემთხვევაში რა მოიტანა პირდაპირ ნახო. ტელევიზიის შემთხვევაში ამას ვერ ზომო, უბრალოდ აფასებ, რომ პოტენციურად ალბათობა იმისა, რომ ამან გამოიღო შედეგი, ეგრე საზღვრა. და დიჯიტალში პირდაპირ ხედავ რამდენმა რა დააგენებდა, რა ხარჯი გაიგე და რამდენი შემოსავალი დაგიგენერირდა და თუ რაღაც ეტაპზე შემხვდები, რომ შენი რეკლამა არასწორია და არ მუშაობს, მარტივად შეგვიძლია მოიგო, ანუ გადააფასო რაღაცები შეცვალო და თავიდან გაუშვა სანამ კარგ შედეგს არ მიღებდა. ტელევიზიის შემთხვევაში ცოტა რთულად არის და რადიოსთან მიმართებაში, ან ტრადიციულ მედიასთან სამომავლო მედიასთან. ამ შემთხვევაში როცა ონლაინ ყიდი რაღაცას და დაუშვათ თუ ონლაინ არ ყიდი და დიჯიტალს ვიყენებ, ამ შემთხვევაში რთულია. არა, კი, ან მადაც არის ასე ვთქვათ, ბევრი ტექნიკა, რაც შეიძლება გამოიყენო, აი მარტივად შეიძლება გამოიყენო პრომო კოდი. რომელიც თუ შენ გააკეთებ ესეთ რაღაცას, რომ მე მარტო Facebook-ით მაქვს კომუნიკაცია მომხმარებელთან და ვეუბნები რაღაც სპეციალურ პრომო კოდს, რომელიც სხვა არხში არ მაქვს გაშღერებული. და ამ პრომო კოდის თქმის შემდეგ ჩემთან მომხმარებელი მოდის უკვე ფიზიკურად მაღაზიაში და თუნდაც ჩარვას ხიდულობს 5%-იანი ხალხდაგლებით, უკვე მე ვიცი, რომ იმ რეკლამამ მოიყვანა, იმიტომ რომ ეს პრომო კოდი მითხრა და მე მარტივად შევაფასე, რამდენად შედეგიანი იყო. თუნდაც ის რომ ჩათვალოთ, რომ მე მეგობარმა მითხრა და იმიტომ გითხრათ ეს პრომო კოდი, მიუხედავად იმისა, რომ მას მეგობარმა უთხრა, ისმა მეგობარმა გაიგო მაინც იმ რეკლამიდან, საბოლოო ჯამში რეკლამა მოგიყვანა. აი რეალური სურათი არის ის, რომ გაძლებით იაფია, მარტივად შეგვიძლიათ გაზომოთ და სწრაფად მოახდინოთ რეაგირება. მუშაობს თუ არ მუშაობს იმის მიხედვით. თუ დაინახავს, რომ კარგად მუშაობს, კარგია, როცა მაგათად ბიუჯეტს მიახმა. ანუ თუ გქონდა განსაზღვრული $20 გამეშვა დღეში, მაგრამ შეხედე, რომ აი $20  2 საათში უკვე დახარჯული ამდენად კარგად მუშაობს, ამ შემთხვევაში უნდა განსაზღვრო, რომ აი კარგად მუშაობს და მთლიანი ბიუჯეტი, რაც მაქვს მეტი დახარჯო, იმიტომ რომ მეტ შედეგს მოგინას. ანუ ხშირად არის ხოლმე, რომ რაღაც კონკრეტული კემპეინი იწერება უბრალოდ დროში, რომ უბრალოდ გადაწყვეტეს, რომ აი ერთი თვე იყოს და არა იმიტომ, რომ პრაქტიკაში შემოსავალს ეგრე უფრო მოიტანდა და ეგეც მნიშვნელოვანია, რომ როცა მოაქვს შემოსავალი, მაშინ უნდა გაუშვა და არა ერთ თვეზე გადაანაწილო. ამ მნიშვნელობა აქვს თქვენთვის მით უკეთესია, თუ ორ დღეში დაგენერირდება ერთი თვის შემოსავალი. რამდენად მიზანშეწონილი არის დღეში გაუშვა რამდენიმე პოსტი ერთ-ერთი იგივე აუდიტორიაზე დაგუსტა? ამ შემთხვევაში არის კანიბალიზაციის პრობლემა. ანუ ერთ და იგივე სეგმენტზე, როცა ერთ და იგივე დროს უშვებთ თქვენ სხვადასხვა პოსტს, თქვენ ეს ნიშნავს, რომ ავტომატურად შენ თავს უძვირებ რეკლამას და რა თქმა უნდა არ არის გამართლებული. აი მე როცა ვამოვდი AB ტესტის შემთხვევაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ერთი და იგივე აუდიტორიაზე სხვადასხვა ვიზუალი, სხვადასხვა კოპით მაკავშირებ. ესეც კანიბალიზაციის მომენტია, მაგრამ მე ეს მეხმარება იმისთვის, რომ ეფექტური რეკლამა გამოვავლინო და ეხლა გაცილებით ნაკლები ადამიანი ახლობს უკვე ორგანიკი და საბოლოოდ იქითკენ მიდის, რომ ვისაც რეკლამა არ ექნება, მის პოსტებს ვერავინ ვერ ნახავს საბოლოოდ. თუ არ აქვს გამოწერილი გვერდი მომხმარებელს. დასაქმებულების მიღწევას რამდენად საზღვრის საქართველოში? შემთხვევაში კარგად მუშაობს. საბოლოო შემთხვევაში? ანუ არა მარტო საბას ბევრგან გამომიყენებია და ანუ პირობითად აი რომ მითხრათ პროფესიული ლიტერატურა პირდაპირ ჯობ ტაიტლების ვარიანტი, ანუ თუ მაგ მარკეტინგის წიგნი გასაყიდი და მინდა ამის კომუნიკაცია, პირდაპირ მარკეტინგის სპეციალისტებს, მენეჯერებს და ამ შემდეგ გუთითებ და პირდაპირ მიზნობრივ აუდიტორიას. სამომავლო რა აქვს ამ
არის Facebook-ი რამე საკუთრებს რომ ფიქრობს კიდე და თუ ვისაც არ აქვს მითითებული ვისაც არ აქვს ბევრი რაღაცა ინტერესების მიხედვით შემიძლია მე ინტერესების საბოლოოდ ერთ კონკრეტულ რაღაცას არ უყურებს, ბევრ რაღაცას უყურებს, ანუ job title, ინტერესები, ლაიქები, რა ვებსაიტებზე შედის, რას კითხულობს და ონლაინ რას აკეთებს საბოლოო ჯამში. მაგის მიხედვით ადგენს უკვე მის ფსიქოტიპას და ხასიათს რა მარტივად ვერ გითხრათ. თქვენ გქონდათ მეორე შეკითხვა? როდესაც ხდება Facebook-ზე მომსახურების მომსახურების პოსტის პოსტი. Twitch არის 1000, ვერც ლაიქი აქვს 100 და თვითონ პოსტს 203. რა შეიძლება? 2-3 ლაიქი აქვს. ანუ რიჩი მარტივად რო ვთქვათ, არის ადამიანების რაოდენობა, უნიკალური ადამიანების რაოდენობა, რომელსაც გამოუჩნდა თქვენი რეკლამა. მაგრამ ეს სასახად არ ნიშნავს იმას, რომ იმ ადამიანმა ან ინტერესი გამოხატა, ან მას დაინტერესებს მომავალში. უბრალოდ მის ეკრანზე რიჩი არის ნიშნავს, რომ მის ეკრანზე რაღაც მონაკვეთში ეს რეკლამა გამოჩნდა. ანუ შეიძლება საერთოდ არ შეუხედა, მაგრამ რიჩი არის უბრალოდ მის ეკრანზე გამოჩნდა. მაგრამ user engaged ან engagement უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანმა რაღაც ინტერაქცია გააკეთა, უეჭველი დაინახა და მის შემდეგ უკვე რაღაც გააკეთა, ან დააკლიკა, ან დააკომენტარა, ან დააშერა, ან უბრალოდ გახსნა და შეხედა. უბრალოდ შეხედა engagement-ში არ იქნება, ეს არის impression. Impression-ი არ ნიშნავს, რომ დაინახა ვიღაცა. Impression-ი არის გამოჩნდა ეკრანზე რომელიღაც ნაწილში. რომელიც იყო ხილვადი, რომ მოინტერესებინა იმ ადამიანს დაინახავდა. ან impression-ი და რიჩი ერთად გასაგებია. Impression-ი არის გამოჩენების რაოდენობა, რიჩი არის ადამიანების რაოდენობა, რომელსაც გამოუჩნდა. ანუ ადამიანები და ჩვენებების რაოდენობა. რიჩი არის საზოგადოება. არ ერთი პოსტი სამჯერ გამოგჩნდეს, 3 იმპრეშენი იქნება და 1 რიჩი. ანუ ერთ ადამიანს ერთად გამოგჩნდეს. ლაიქებს რაც შეეხება რელევანსია არის დაბალი და მაგით არის ცოტა ლაიქები, ანუ არ მოწონთ ის რასაც აჩვენებ და არ არის. კი, ანუ ამიტომ არასწორად მოსმენილი ტარგეტინგი არის, რაზეც ვისაუბრეთ და ან მეორე რომ ვიზუალი არ არის ისეთი ეფექტური, რომ ვერ შინამშინია ჩამოსკროლა ჩვეულებრივ. რომ შეიძლება აინტერესებდეს რეალურად ის ანუ არასწორი ინტერესები გაქვს მითითებული და სხვა აჩვენებ მაგას. ბავშვების ანუ ეგეც არის რა, 0-დან 4-მდე რაღაცა მაგის მითითებას რამდენად აქვს აზრი ანუ და მითითების შემთხვევაში ანუ რაღაც მაინტერესებს ანუ ეგეთი შემთხვევა მქონდა რომ ეგ უბრალოდ მოიშვი დაუშვათ და ერთ-ერთი მოხმარებელი რომელიც დაინტერესებული იყო ამ აქტიურად აკეთებდა კონკრეტულ პოსტზე იმის პროფაილზე როცა გადავედი არ აქვს მითითებული ბავშვები აქვს თუმცა ქავერზე მოდევს ფოტო ბავშვების ამ პროფაილზე ამ დროს Facebook-ზე მითითება არ არის მაგისთვის აუცილებელი. შეიძლება უბრალოდ ტურობს ბლოგს, სადაც ახალგაზრდა დედებისთვის არის რჩევები და შეიძლება ეგ დააფიქროს, ან უბრალოდ ბავშვის ტანსაცმელს არჩევს Amazon-ზე. ანუ ის რომ Facebook-ზე რაღაცას უცითებთ, ეგ არც არის საკმარისი და არც არის აუცილებელი იმისთვის, რომ რაღაცა თქვენი ფსიქოტიპაში შექმნას Facebook-ი. ან მეორე ფაქტორია შეიძლება მითითებული თქვენ არ გამოგიჩნდათ, მაგრამ აუცილებლად ასაკი შეიძლება არ გამოგიჩნდეთ შეხვდათ იმის პროფილზე, მაგრამ რეალურად მითითებული აქვს და ან Facebook-ი მაგას ხედავს და ჩვეულებრივ ტარგეტირებისას გამოჩენს მე ისიც საინტერესო იქნება მარტივად რა ვხსნათ, მაგალითად ეხლა ისიც იყო Amazon-ზე რომ შედიხარ რაღაც კონკრეტულ პროდუქტებზე და რამდენიმე წუთში სხვადასხვა ის ამ მიმართულებების რაღაცა პროდუქტის რეკლამას განაგებს. ანუ რემარკეტინგი არის ასე ვთქვათ კამპანიის კატეგორია, რომელიც გულისხმობს კომუნიკაციას მომხმარებლებზე, რომელსაც უკვე გამოხატეს ინტერესი თქვენს მიმართ. ეხლა თქვენ საიტს მარტივად რო ვთქვათ, მაგრამ პლუს ამას შეიძლება კონკრეტული პროდუქტის ჭრილში ჩავიდეთ. აი რასაც საუბრობდი customer audience-ის შემთხვევაში საბადე დეტექტიური წიგნებს რო ესტუმრა და მე შემდეგ უკვე დეტექტიური სხვა წიგნის რეკლამა გამოუჩინე, ეს არის რემარკეტინგი, იმიტომ რომ ნახე რომ მან ინტერესი გამოხატა დეტექტიურ წიგნებზე და მე უკვე ავტომატურად შევთავაზე. Amazon-ი იყენებს ყველაზე წარმატებული და ყველაზე გეკნებათ ნანახი, მაგალითად შეიძლება ხვამით ვნახე დღეს, ხვალ გამომიჩენს სხვანაირ ხვალს. ანუ ეგ არის რემარკეტინგი, მარტივად შეგიძლიათ ანუ გაძლევთ ამის საშუალებას Facebook-ის და Google-ის.
ამაზონი უფრო მეტად ხელოვნურ ინტელექტსაც იყენებს და ათრობრივად ხდება რა უფრო მოგეწონება. პროდუქტი ანუ რელევანტური პროდუქტი და შეიძლება ქვაბი არ იყოს, მაგრამ ქვაბთან ერთად თავსებად ამოწესო მაგალითად ხუზი გამოგიშნებთ, იმიტომ რომ უფრო ჭკვიანი ამაზონი მაგ შემთხვევაში. მაგრამ აი წინის შემთხვევაში ხა ჩვენ ვერ გავაკეთებთ იმას, რომ დეტექტივი რო აინტერესებს, შეიძლება მოეწონოს მაგალითად ისტორიული რომანი არის. მაგას ვერ განსაზღვრავდა. ის უკვე ფუნქციონალური გამოყენებიდან გამომდინარე საზღვრავს, რომ ეს თუ აინტერესებს, ეს რაღაც ეტაპზე აუცილებლად დაჭირდება და მაგით თავაზობ რელევანტურ პროდუქტს. სეოზე მუშაობის დროს ქართულად ჯობია კიუორდები, ქართულ საიტებზე საუბარი, ქართული ასოებით დაწერილი კიუორდები თუ ლათინური ასოებით ქართული სიტყვები. და რამდენად მნიშვნელოვანია და რომელს წერალობის სეოს ეს ანუ კიუორდული გამოვიყავთ მაგისთვის შევამოწმოთ რომელიცაც უფრო მეტი სერჩი აქვს ანუ როგორც უფრო ის მოხმარებელი ისე უნდა მოვახდინოთ. ნუ უმჯობესია ორივე შემთხვევა გამოვიყენოთ საშუალება ანუ სერჩი ძირითადად ნუ სხვაობით დიდი არ არის მაგრამ ზოგადად მაინც უფრო ინგლისურად უფრო ანუ ლათინური ასოებით უფრო სერჩავენ ამიტომ ორივე ვარიანტი უნდა განვიხილოთ. თუმცა ვიზუალურად პრობლემას არ წარმოადგენს რომ არ ცოტა რაღაც თილის ბანკი ახალ რომ ეს წერეკართული კამპანიაც გვაქვს. შეიძლება მეც უყოს რომ ყველაზე ხშირად მოძიებადი სიტყვა არის ფორმა. პირველად ეს ფორმა და მეორე არის პრობლემა. ანუ შეცდომითაც კი შეიძლება შენი რაღაც ბრენდის მეორე არის პრობლემა. ანუ არასდროს ხერხს და IT არის წერება A და IT წერენ, ან როგორც ესმით ისე წერენ და ონლაინ სესხების შემთხვევაში მარტივად ნახავთ, რომ ყველა ყველაზე მეტი კონკურენცია არის მაგ კიუორდზე. ანუ ონლაინ წერენ ისე ONLAI სხვათა შორის ის კომანიმეს შევამჩნევ, მანიმენი ხო Y-ით არის და მანიმენი აგებული აქვს პირდაპირ როგორც იკითხება მასე დომენ და ედვორდზე ეკავთ გაშვებული და სეოთან ანუ იქ არის ვის პირდაპირ რადგან განძუ თავიდან საუბრობდა რომ თავიდან განსაზღვროთ რა შეიძლება ანუ თუ ჟღერადობით რაღაც ესმის დამოკიდებული ამას როგორ აკრებს მასზე და შესაბამისად ჩვენ უნდა გავიგოთ ყველანაირი კომბინაცია გავიხმარებთ და თუ რაღაც კონკრეტულ კომბინაციას გაცილებით მეტი შედეგი აქვს ანუ გასული ფეების მიხედვით მეტი ძებნა აქვს პირდაპირ ის უნდა გამოვიყენოთ და იმაზე კონცენტრირდეთ. კიუორდი რომელიც ძალიან კარგია პირველი გახსენდება პირობითად თქვენ საქმიანობა და ძებნა არ აქვს არაფრად არ გიგებთ რომ იმაზე რაღაც კონტენტი მოვარტოთ ან ასე შემდეგ. ასე რომ მთავარია მოხმარებელი რას ეძებს და რა აინტერესებს. თავარი კიდე არ დავსწავლოთ და 20,000 კიუორდი არ ჩავსვათ. თქვენიათ Google Trends-ი ამდენად გამოსაგებო არის ანუ Google Trends-ი მაინც პროგრამირებს მოგავდეს ამ თვითონ თავაზობს და ისწორს თემატური თვითონ არჩიოთ და მე Google თავაზობს ისე კიუორდებსაც ან მაგ თემას დაკავშირებით და მე ნახო სტატისტიკას და 5%. ხო ანუ ჯობს კიუორდული გამოვიყავთ და თუ გაქვთ საიტი და ვებმასტერი შეგიძლიათ პირდაპირ ნახოთ კიდე რა კიუორდები გამოდის თქვენთან მოხმარებელი და მე ანუ მივხვდეთ რაზე უნდა თუ SEO-ზე არ გაქვთ ნამუშევარი პირობითად და რაღაც კიუორდები ხდება მოხმარებელი ნახოთ რა კიუორდები გამოდის და თუ ამ კიუორდებს აქვს წერნა მე მასზე კონცენტრირდეთ. ესე აღმართებით ბლოგი მუშაობს ყველაზე კარგად. საქართველოში ნებისმიერ რაღაც მუშაობს სასაცილო და ნორმალური პეიჯი, იმიტომ რომ ბლოგების კულტურა ჩვენთან არაერთი მუდმივად პრობლემაა ხოლმე. ანუ SEO-ს შემთხვევაც იყოფა ორ ნაწილად, on-site SEO და off-site SEO. On-site არის რომელსაც ყველა საიტი უნდა აკმაყოფილებდეს, ანუ პირდაპირ გააკეთებ და უკვე მე არიცი უბრალოდ როგორ დაინანგები და შემდეგ თუ გინდა პოზიციებზე წინ წაწევა ოფიციალურად უნდა იმუშაო off-site და off-site-ზე ძირითადი აქცენტია რეფერალებს, ანუ ლინკებზე, რომელიც შენთან იქნება გადმოლინკული მე რაღაც კონკრეტული კონტენტი ესეთი შეეხება რამდენი კვირის წინ მოვაყოთ პრობლემა რომ რომელიც დასახელებს საიტზე შეფასებების ჩუქი მეცნობოდა ჩაგიმილი ჩამოვიდეთ. კარგია პავლე.
კაი დროსია. აუ, სხვა სოციალურ სერვისებში. ბატონო? ტვიტერი. ხო, საინტერესოა თქვენ როგორ ფიქრობთ რა დარია, ანუ რატო? არავინ არ იყენებს. ან მეც ვიყენებ, მაგრამ საბოლოო ჯამში აუდიტორია თუ გვაინტერესებს არა. კონტაქტე ოქრო, მეილრო და ეს ცოტა აქტიურია და ცოტა კი არა, კარგად არის აქტიური, უბრალოდ სეგმენტის თემა აქვს. ეხლა რეკლამის გაშვება როგორ ხდება, კონტაქტის შემთხვევაში მიახლოებულია მაქსიმალურად Facebook-თან და თითოეულ ადამიანს როგორც Facebook-ზე შეუძლია მარტივად გაუშვას რეკლამა. ასეც რაც შეეხება ეხლა რუბლებშია დაჩარჯვა ქართულად ხარჯის დარიცხვა, მაგრამ აი მაგალითად ეხლა მე მაქვს რაღაცა კონკრეტულ კემპეინზე შეხება და 4 ცენტზე დაბალს არ გათითებინოს, მაგალითად როცა მინდა დავარეკული რომ მაქსიმუმ ბიდი. ან რაღაც კონკრეტული შეზღუდვები აქვს. ოქროზე და მეილრუზე არსებობს ესეთი პლატფორმა My Target-ი, რომელიც უზრუნველყოფს აქ რეკლამის გამოჩენას. ბევრი ტექნიკური შეფერხება აქვს ეხლა პლატფორმას, იმიტომ რომ ბეტა ვერსია საბავშვოში მიდის მაგაზე მუშაობა რომ დაიხვეწოს. მაგრამ ანუ მუშაობს, ნამდვილად არის აუდიტორია, თუ რუსულენოვანი აუდიტორია გაინტერესებს, უმეტეს ანუ არ არის მარტო საქართველოს კულტურის საინტერესო და აი მაგალითად რუსეთის, ყაზახეთის, უკრაინის აუდიტორია გაინტერესებს, ალბათ უფრო რელევანტურია კონტაქტე ოქრო და მეილრუს სხვა საიტები. რამე კონკრეტული კითხვა თუ გაქვს მკითხეთ, იმიტომ რომ ინსტაგრამზე რამის ინსტაგრამის რეკლამაზე პირადად დიდად საერთოს საფორთაც არის ინსტაგრამზე. და რამდენად ის როგორ არის, ანუ Facebook-დან ეშვება ინსტაგრამზეც რეკლამა, ანუ წარმოდგენილია ისე, როგორც Facebook-ზე ის ანუ დაახლოებით იგივე ფორმატით არის წარმოდგენილი, უბრალოდ მომხმარებელი როცა შედის ინსტაგრამზე სხვა მიზნები აქვს, ვიდრე რაღაცა ინტერაქციაში შევიდეს და ზოგადად ნაკლებ შედეგი აქვს ხოლმე. ეს ამაზე ფათოების დასაწყობად ჩემი აზრით ტანსაცმლის მაღაზია fashion ინდუსტრიის თემა არის ინსტაგრამი. მაგრამ რეალობაში ინსტაგრამის რეკლამა, ეგ არის Facebook-ის რეკლამა ინსტაგრამში რა და პლუს ანუ რეკლამას აკეთებ, რაღაც ჩართულობას იღებ კომენტარებს, რეკლამის როგორც კითხავ, ჩემი ინსტაგრამის საკუთრებაში საერთოდ. კი, შეიძლება, ანუ შეგვიძლია ანგარიში გადაიყვანო page-ად, ანუ ყველას ანგარიში გადაიყვანო, შენი ანგარიში page გაგზავნა და business page და უკვე იქიდან რომ შეგვიძლია რეკლამის გაშვება და ის კონტენტიც რასაც დაარეკლამებ, ისიც დარჩება და ავტომატურად გიჩვენებს უკვე თითოეულ პოსტზე რამდენი იმპრეშენი ქონდა, რეჩი რა ქონდა, engagement-ი რა ქონდა. და შეგვიძლია Facebook-დან რა ფორმატიც არის, ეგ გამოწვევა რომ ჩართულობა და ეს აღნიშნული. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ანუ თუ დაკვირვები ხართ, იქ არის audience network-იც. ანუ placement-ებში და იგივე ვარიანტი უბრალოდ Instagram-ი როგორც ბრენდი უკვე ნაცნობი იყო თქვენთვის და მაგიტომ მიგითით ეს რომ აი Instagram-ზე შეგიძლია გაშვება, თორე audience network-ი არის სხვადასხვა არხი, იგივე იქნება მობილური აპლიკაცია თუ რაღაც საიტი, სადაც ეშვება. უბრალოდ თქვენთვის არ არის ცნობილი რომ აი კონკრეტულად იქ ეშვება, ყველგან ეშვება საბოლოო ჯამში. ნებისმიერი არხი მისაღები უნდა იყოს თქვენთვის, თუ იქნება შედეგი გექნება. მაგრამ თუ ხვდებით რომ Instagram-ი არ იღებს შედეგს, ამ შემთხვევაში placement-თან უნდა ამოწიშოს. იგივე audience network-ი. კი, ანუ აუცილებლად უნდა იყოს ლამაზი ფოტოები და ან ვიდეო უნდა იყოს ისეთი, თან შეზღუდვა აქვს ქრონომეტრაჟში, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ ის პარამეტრები, რაც აქვს. მაგრამ მგონია რომ მაინც fashion-ის და online store-ების თემა Instagram-ზე საქართველოსთან და Facebook-ზე რაც არის ასოციაცია აქტიური. Facebook-ზე არის 2 მილიონი თუ ბოლომდე და Instagram-ზე არის 270,000 თუ სწორად მახსოვს. არა, ეგ კი მთლიანობაში აქტიური ასოციაცია. ანუ აქტიური დამოკიდებულია დღეების იმაზე, როდის ამოწევთ მაგაზე, იმიტომ რომ მუდმივად იცვლება. მაგრამ ანუ საქართველოში დაახლოებით 2 მილიონზე ცოტა მეტი მოიხმარს ინტერნეტ საიტი, 2 მილიონია Facebook-ზე და დაუშვათ არჩევანებს უარაჯობებს სიტყვას Facebook-ში ვაკეთებს რეკლამა და არა Instagram-ში, როცა Instagram-ის აუდიტორია Facebook-ზეც არის და შეიძლება განსხვავებული ქცევა აქვს, ანუ ნახეთ Instagram, Facebook-ზე რო არის 2 მილიონი და Instagram-ზე 270,000, უკვე ერთი პარამეტრი გაქვს, რომელთაც შეგიძლიათ Instagram-ის აუდიტორია შეაფასოს. ანუ რა განასხვავებს იმ ადამიანს, რატომაც არის
Instagram-ზე, არის Facebook-ზე და რა განსხვავებს იმას, ვინც არის Facebook-ზე და არ არის Instagram-ზე. ანუ ამ შემთხვევაში თუ არ კარგი smartphone-ი, უყვარს კარგი ფოტოების გადაღება, ნუ რთულია მაგაზე თავის დადება რომ კარგი ფოტოების იყოს Instagram-ზე, მაგრამ სავარაუდო ვარიანტია რომ იღებს კარგი ფოტოებს, იმიტომ რომ Instagram-ზე სხვა შემთხვევაში ყოფნა არ ღირს, გაცებულია ფოტოგრაფიით, ან კულინარიით, ანუ ამ ფეშენით. სხვა Instagram-ზე სხვანაირი ადამიანი არ შემოგვეძლია, ანუ ეგეთთან მოგზაურობა აინტერესებს. ხო, ანუ celebrity, რომელსაც უნდა პოპულარობა, ყველას ანუ რაღაც დამახასიათებელი ნიშნები აქვს. Instagram-ზე ყო აუდიტორიას და თუ ეს მახასიათებლები შენთვის საინტერესოა, ახალ კონტენტს შენს პოტენციურ მოხმარებას პირდაპირ შეგიძლია გამოიყენო, ან არ გამოიყენო. მაგრამ მაინც Instagram მაინც ჯერჯერობით კიდე ისეთი სოციალური ქსელია ჩემთვის, სადაც ორგანიკით შეგვიძლია გააკეთო რაღაცა ოღონდ გლობალზე რა, შეგვიძლია ძალიან კარგად. აი ეს რეკლამის მაინც ბოლომდე ანუ არავინ არ გეუბნება რომ Instagram არის მაგარი. ანუ ვერც Facebook-ზე ვერ გეტყვის ვერავინ მაგარი და სხვა რომლებს რეკლამას ეგ ავტომატურად დანიშნავს რომ შენ გაუშვა. მაგრამ შენ უნდა იყო თავისუფალი რომ ეს ყველაფერი გატესტო. აი მაგალითად ეხა როდესაც მოდის ჩემთან კლიენტი, როგორ მიქცევი მე, ანუ პირდაპირ ვიცი რა უნდა, ან მეკითხები თუ არ იცის, რა გაქვს რაოდენობრივად გამოხატული მიზანი. პლატფორმები არის ბევრი, ხო? ოქროც არის, Mail.ru, Facebook-ი და ასე შემდეგ. თუ მიზნობრივი აუდიტორია ვიცი, მაგრამ რუსეთის ბაზარი თუ საინტერესო პირდაპირ ვიცი რომ Facebook-იც არის, Google-იც არის, მაგრამ აუცილებლად არის ოქროს და კონტაქტის თემა გასაფრთხილებელი. ანუ შენზეა დამოკიდებული აუდიტორია სად იყო. შეიძლება ერთი და იგივე აუდიტორია იყოს სხვადასხვაგან, მაგრამ აქ თავარი უკვე ფასი. თუ შენ იცი რომ Google-ში უფრო იაფი გიჯდება, უნდა კონცენტრირდე Google-ზე, მაგრამ თუ მიხვდები რომ ანუ გავუშვი, გატესტე და ნახავ რომ ოქროზე უფრო იაფი გიჯდება, ანუ რა თქმა უნდა საგიაზრია რომ ოქროზე კონცენტრირდე, იმიტომ რომ ერთი და იგივე საბოლოო ჯამში ხო სასრულია ეს რაოდენობა მომხმარებლების 2 მილიონი აუდიტორია საქართველოში, ხო? ანუ მე Facebook-ით მივხვდები ამას თუ ადნაკლასნიკით, საბოლოო ჯამში შემთხვევით უფრო მნიშვნელობა არ აქვს. თავარია შედეგი მივიღო და რა შეიძლება იაფი დამიჯდეს. და ამ შემთხვევაში Instagram-ზეც თუ ხვდები რომ არ აქვს შედეგი, მარტივად ჩახსნები და დამთავრდა. ან მანამდე გატესტე შენი პრობლემა ხო არ არის და შენ თვითონ ხო არ გაქვს უსტი როლი, ვიზუალის, კოპის ან პროდუქტი ხო არ არის ისეთი რომ არათემატურია ცოტა Instagram-ზე. ინტერესები ცოტა რთულია Instagram, აი დავუშვი Facebook-ზე მარტივად შეიძლება ინტერესები. ანუ მარტივად რო თქვა Facebook-ზე და Instagram-ისაც დაკონექტებული, Facebook-ზე რა ინტერესებიც არსებობს, იმ ინტერესებს არგებს მე Instagram-ზე იმ ადამიანს. ქართულ დომეინებზე რა არც არაფერს. აი რაში შეიძლება რომ გამოიყენო? არაფერს. რას აღებელი გქონდა ქართულ დომეინზე? აი ის ორგანები დარაგვის შანსი არის ძალიან დაბალი რომ ქართული იმიტომ გუფის გაც დიზაინერობა აქვს ქართულ შეთანხმებთან დაკავშირებით. ამიტომ რეკლამაში გავუშვით თუ არ მოგიმართება. ორს აზრს. უბრალოდ ამ თუ ოქროს რეკლამაზე 35 სიმბოლო შეგვაქვს 7. ან როგორც მითი დამატებით სამუშაოა. გაიზარდა ანუ extension-ები, text extension-ები დაემატა საქართველოს მოახერხეს იმედია მალე. გაზარდეს გავარგეს. მაინც მაგრამ უკვე გვეცდება ჩვენ იმას რაც აქვს ეხლა. ერთი 10 წელში დავაეწევით. არა, 3 წელში შევდებია. 3 წელში უნდა მოიწევთ ეს. ნუ აფიქრებით. 3 წელიწადში ვქეი. ხორა ინტერესებს ამ ეხლა ცოტა ისეთი სეგმენტზე პრინციპს მუშაობთ და ეს კომპანიის დირექტორები და პროდუქტი რა. სამთავრობო ხილად გამომართულებით გავისწრებოდა და პლატფორმით მირჩევდა დაწყებას ან საერთოდ ძირითადად შეამოგებას სტაციონი. Facebook-ის ჯორნალისტები და LinkedIn-ი იქნება საინტერესო, იმიტომ რომ LinkedIn-ზე არის აქტიური ხალხი. ცოტა ძვირი ჩდება. ანუ აი შენ Facebook-ზე რა გიჩნდება? ეხლა 50 ცენტი ჩდება და Facebook-ზე რა გიჩნდება? ხო, მაგრამ ანუ თუ ხილველია 50 ცენტი გიგებს, ვიდრე 1 ცენტი დაგიძეს და 20,000 ქოლა Facebook-ზე შეიძლება გამოუჩნდეთ 13 წლის გავაშვეს.
ანუ თქვენი მიზნობრივი აუდიტორია კომპანიის პრობლემა. LinkedIn-ზე არის საქმიანი აუდიტორია მარტივად რო გითხრა, მაგრამ მათ პრობლემა არის რამდენად აქტიური ეს ადამიანი. მაგრამ მეორე ვარიანტი კიდე Gmail-ები გამოიყენო, უბრალოდ მათ Unicode-ის პრობლემა გექნება. მაგრამ შეგვიძლია ინგლისური ან რუსული გააკეთოს, მაგრამ Gmail marketing სარგებლები, ანუ Google-ზე როცა აქვს რეკლამა, როცა Gmail-ზე როცა შედიხარ, იქ სამი თაბია. Boxi promotion და social. მეგონი ესეა და promotion-ში მოდის. თავში ორი რეკლამა თუ აკეთება, მე იხსნება და ტექსტები მე ვერცი შევდივარ. საქმის კურსი უნდა ვიყო. ხო, ან მე მაგ სამ ვარიანტს გავდასტარდი და რომელიც უკეთესად იმუშავებს მაგის მიხედვით. ყველაზე თქვენი ავსური ყველაზე ეფექტური რეკლამა რომელია? იქ სადაც ეიცებს მომხმარებლები დახვდებით თუ ის დანარჩენი გზები რაც conversion rate რა თქმა უნდა აქვს search თემას როცა პროდუქტად გააჩნია შესაძლოა თქვენ მივიდეს რომ მოთხოვნა პირიქით შექმნათ Facebook-ში და გადმოყვანოთ ანუ იმდენი search არსებობს ჩავდეს Google-ში ან რაც თქვენ გსურთ რომ გავიყიდოთ ამიტომ უნდა შექმნათ მოთხოვნა როცა ახალი პროდუქტი არის ვერ მოგძებნია და მაგ შემთხვევაში მაშინ იქითოს Facebook-ის. კი, მაგრამ ზოგადად რო აიღო conversion rate გაცილებით მაგალითად search engines. ან ესე მარტივად რა. მაგ შემთხვევაში უკვე როცა ახალი კომპანია brand awareness-ის ასაწევად display-ედებია ყველაზე ეფექტური გაუშვა Google-ში და Facebook-ზე უკვე ის შეშენებელი გაუშვა და არა კლიკებზე მაგალითად ან post engagement-ზე, იმიტომ რომ თავი ხალხში მოხდეს გაიგოს და დაგიმახსოვროთ და მე უკვე KPI გააჩნია რა გაქვთ, ანუ მარტივად უნდა განსაზღვროთ რა გაქვთ მიზანი. და აუცილებლად უნდა იყოს რაოდენობრივად გამოხატული ეს მიზანი. თუ არ იცით უბრალოდ ესე პოტენციურად უნდა აიღოთ, ან ვაკეთებთ კვლევა, თქვენ მომიჯნავე კონკურენტს ან სფეროს წარმოადგენას, ნახოთ რა შედეგები აქვს ფინანსურად და თუნდაც ვებსაიტ ტრაფიკის შემთხვევაში და იმით არა მარტო თან მაგალითად ნუ საბოლოოში არენდობი, მაგრამ ანალიზად კონცენტროჯიზე ნახავ რამდენია ტრაფიკი და საშუალო თვეში რამდენი სტუმრობს. მე ვივარაუდებ, რომ ამ მაგალითად სფეროში დაახლოებით success rate არის 5%, ანუ ამდენი ვიზიტორი თუ ყავს, ამდენი იქნებოდა პოტენციური ტრანზაქცია, ნუ ამდენი შემოსავალს მიიღო და მარტივად ნუ საქართველოს გაიგე. იმის დაშვას არ შეიძლება რომ თქვა რომ ახალი კომპანია ჩვენი ჩვენ შესაძლოა არ შეერჩოს არავინ. ანუ შეიძლება სესხების შესაძლოა კომპანიას ესების სადაც შეერჩავს საინტერესებს ჩვენს ბრენდს შეერჩავს. ისეთი რაც არ არის რაღაცა ინოვაციური ან კი ანუ ახალი ინოვაციური რაც ჩამოწს, ნუ რა თქმა უნდა შეუძლებელია რომ მოწევნა. ხუთის განმავლობაში 75%-ზე მეტია ან კრძალავს. Repayment-ი უნდა იყოს 65-ზე მეტნიანი. ან მოკლე სესხებს ლოკავს. და თუმცა Unicode-ის პრობლემა აქ შეიძლება დადებითად გავიშვათ, იმიტომ რომ ვერ არ გulis მაინც ბოლომდე ჩვენს Unicode-ს და იმიტომ რომ კომპანიას მაინც ახლა გაშვებული ედები და ან მეიქს რომ რეალურად ონლაინ სესხებს ჩვენებს არ ფუნქციონალურად ვანენ რაც საიტზე შეიძლება. არა, რამდენიმე და მაგალითად უკრაინის და ყაზახეთის ისეთი არა, საქართველოს არ შეიძლება რეალურად. ხო, საქართველოში არის რომელიც საერთოდ არ ვაქცინე. ანუ Unicode-ს პროგრამა მე რა ინტერესებს ადამიანებმა და ალბათ ციფრული ინდუსტრიაში არის. გვაქვს კიდე კითხვები? რატო ცხება ესეთა? ბევრი კაცი. ძალიან საინტერესოა.